მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ქართულ პოლიტიკაში ძალიან აქტიურად შემოიჭრა სირიის თემა და ეს ბუნებრივიც არის იქიდან გამომდინარე, რომ ესე იგი ჩვენ თვითონ სოციალურ ქსელებში ხედავ როგორც უმოწყალოდ უსწორდებიან სირიაში მყოფ ქრისტიანებს ეს ჯალათური რეჟიმი, რომელიც მოვიდა დასავლეთის მხარდაჭერით, არ ვიცი, ჩვენ გვეუბნებიან, რომ თქვენთანო დემოკრატია არ არისო და ადამიანის უფლებები ირღვევაო და ხალხს ხოცავენ ბავშვებს, ქალებს და აი ამ სისხლიან რეჟიმს ხელს ართმევს ბერბოკი, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი, ხელს ართმევს დასავლელი ლიდერები, ახლა მიწვეულია რაღაც საერთაშორისო კონფერენციაზე და კაციშვილი არ ლაპარაკობს იმ საშინელებებზე, რაც ხდება. და ამართლებენ რითი? კიო ესე ხდებოდაო, მაგრამ აი ასადიც აკეთებდა ამას. აი შეიძლება ხალხო ამის გამართლება. რა შუაშია? თუ ჯერ ეგერთიც ასადი აკეთებდა, შე რატო აკეთებ ამას? ასადი ასეთ რაღაცებს არ აკეთებდა. დავიწყოთ აქედან. და თუ კი აკეთებდა, შე რატო აკეთებ, ხო? და მერე კიდე ეხლა გამოვიდა ეს ლიდერი მათი და თქვა რომ აიო ჩვენო პირობას ვდებთო, დავჯითო, რა პირობას დებს, ეხლა დღესაც გრძელდება ხოცვა-ჟლეტვა სირიაში. და ეს არის ძალიან ძნელი საყურებელი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის მძიმეა ქრისტიანები, სადაც არ უნდა იყვნენ, სირია იქნება ეს, პაკისტანი იქნება თუ უკრაინა იქნება, ჩვენ ვერ შევეგუებით იმას, რომ ქრისტიანების ეს დევნა იყოს. უკრაინაშიც ეხლა ხედავთ, რომ მღვდლებს იჭერენ, ეკლესიებს ანგრევენ და არ ვიცი, რით განსხვავდება სირიელი აი ამ ტერორისტებისგან, უკრაინელი ტერორისტები არაფრით. არაფრით არ ღვთისმშობელს დააჭერინეს ჯაველინი შუა ომში. აი ესეთი ტვინგაყინულები არიან. და ეხლა სირიას რო დაუბრუნდეთ, ეხლა კარგად მოგეხსენებათ, რომ იქ ეხლა რაც ხდება, ეს გარკვეულწილად არის ხარდამჭერილი, უცხო ქვეყნის ძალების მიერ და აქედან გამომდინარე ფიქრობთ, რომ სირიასთან დაკავშირებით ალბათ ბევრი რამე უკრაინა-რუსეთის ომის შემდგომაც გაირკვევა, იმიტომ რომ ეხლა რუსეთი ჯერჯერობით ვერ იცხლის სირიისთვის და რომ მოიცლის, იქ შეიძლება რაღაც სხვა მიმართულებით წავიდეს პროცესები. და სირიის თემა რატოა საინტერესო ჩვენთვის ასევე? ძალიან დიდი სკანდალი გამოიწვია სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრის ხელმძღვანელის ბატონ ლევან მამალაძის სოციალურ ქსელში განთავსებულმა აი გარკვეულ პოსტმა, სადაც იქ საუბრობდა ბატონი ლევანი, რომ აი რას ფიქრობთო თქვენაო, აი ჯავახეთშიო, რომ ეს სირიელი ქრისტიანი სირიელები რომ ჩავასახლოთო, იმიტომ რომ ჯავახეთი დაცლილი არის და აი ამ კუთხით ხო არ ჯობდაო და ამაზე მოყვა მთელი ამბები, იქ ძალიან ისეთი ხმაური იყო ყველაფერი, შემდგომ ამაზე განმარტებაც გაკეთდა და ჩვენ ეხლა რა თქმა უნდა, აი სიმართლე რო გითხრათ, ჯავახეთში მართლაც არის რაღაც გარკვეული შესაძლებელი სიტუაცია და მაგაზე ჩვენც ვლაპარაკობდით კარგახანი, მაგრამ აი ხა სირიელი დევნილების ჩამოსახლება ეს ცოტა არ იყოს ყურში ყველას მოხვდა სხვანაირად და განმარტებისათვის გადავწყვიტეთ, რომ მარტო ამაზე კი არა, მარტო ამ სირიელ დევნილებზე, საერთოდ დემოგრაფიაზეც გვექნება დღეს საუბარი, ბატონ ლევან მამალაძესთან ამ საკითხზე გვემშელა, იმიტომ რომ აი საიდან წამოვიდა, რატო თქვა ეს, რა იდო ამ განცხადებაში, ყველა ალბათ გაინტერესებს. და დღეს ჩვენი სტუმარი სწორედ სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრის ხელმძღვანელი, პარლამენტის ყოფილი დეპუტატი, ქვემო ქართლის ყოფილი გუბერნატორი, ბატონი ლევან მამალაძეა. მოგესალმებით, ბატონო ლევან. მივესალმებით თქვენ სტუდიას, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მე პირიქით მადლობა მინდა გითხრათ, რომ თქვენ გამოეხმაურეთ ერთ-ერთი პირველი ამ თემატიკას. მე გეტყვით ახლა აი ბატონო ლევან, რატო აი ეს საიდან მოგივიდათ ეს აზრი, აი გამგვიმარტოთ საიდან წამოდა სოციალურ ქსელში ეს ძალიან ისეთი გამოიწვია დიდი ხმაური და ანუ აი საიდან წამოვიდა და აი რა იდო ამ ყველაფერში, აი ყველაფერი რომ გაგვიშალოთ და ეს გითხრათ. კი ბატონო, აუცილებლად გეტყვით, მე მინდა ეს ახსნა. მე ხა გეტყვით და თქვენ დაასახელეთ კიდევაც, მე მუშაობ სტრატეგიულ გეგმებზე, სტრატეგიულ საკითხებზე. ვცდილობთ რომ ეს
თემატიკას შევისწავლოთ და გარკვეული ხედვა გქონდეს, ანუ სახელმწიფო ამათთვის პრობლემატურ მიმართულებით რა სტრატეგიული გეგმა უნდა შეიმუშაოს. სამწუხაროდ ეხა პირდაპირ გეტყვით რა, აბა თქვენ გაგიგონიათ ამ ბოლო პერიოდში ვინმეს თემა წამოეციოს დემოგრაფიაზე, ისე იტყვიან ეხა არჩევნების წინ ამბობდნენ საშინელი დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს და დამთავრდა ამით. არც გეგმა, არც ერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას გეგმა არ აქვს. სახელმწიფოს არანაირი სტრატეგია არ გააჩნია ამ მიმართულებით, როცა გვაქვს აი საგანგაშო მდგომარეობა და მე ვიხსენებდი აი ესეთი ადამიანი არის, აი ვიტყვე საქართველოში ერთ-ერთი ფუძემდებელი დემოგრაფიული მეცნიერებისა პროფესორი ანზორ თოთაძე, რომელსაც რო ჩამოვედი 2002 წელს ერთ-ერთი პირველი მას შევხვდი, ძალიან გამოცდილი ადამიანია, აი მინდა გითხრათ რატო არ იყენებენ მას კიდე ეს უცნაურია, თუ კი ვინმე დემოგრაფიაში დღეს მუშაობს და რაღაცას აკეთებს, მისი გაზრდილი არის, პირდაპირ მინდა გითხრათ და მისი სიტყვები ყოველთვის აი ეხლაც კი ახსენდება და მე განმარტებებში დავწერე კიდევაც, რომ საქართველო იმ ზღვარზე დგას, როცა აღდგენის რესურსი ჩვენს ხალხს აღარ ეკნება. დააკვირდით ამ სიტყვებს. ანუ ყოველთვის დემოგრაფიაში არსებობს კლება, მიგრაცია, მატება და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ერს ეროვნებას, თავისი მასით, თავისი ტერიტორიის, თავისი, თქვათ, იგივე დემოგრაფიული, გეოგრაფიული, ისტორიული მონაცემებით ძალიან ეს მეცნიერებაა დემოგრაფია, ყველა მონაცემებით უკვე აღდგენის საშუალება აღარ აქვს, ჩათვალეთ, რომ აღარც ომი გინდა, აღარც დაპყრობა გინდა, აღარც მტერი გინდა, აღარც არაფერი, რაც კი ჩვენ გაგვივლია მთელი ისტორიის მანძილზე, ისე შეიძლება უცბად დავკარგოთ ჩვენი ქვეყანა. ეს ერთი საკითხი. ეხლა უყურეთ ჩემი პოსტი რას ემსახურებოდა. რა თქმა უნდა, მე გამოვიყენე სირიის თემატიკა და კითხვა დავსვი. აი ნახეთ ჩემი პოსტი რა არის, მიახლოებით 1000 კომენტარი მოყვა მაგას, ერთმანეთში კამათი და ასე შემდეგ. და მე მივაბი ეს თემა რატომ? და დავსვი საკითხი, კითხვა დავსვი. მიაქციეთ ყურადღება, რომ აი ეს რაც ეხლა სირიაში ხდება, ადამიანები იხოცება, ხო არ გვეფიქრა დაცარიელებულ ჯავახეთში, ჯავახეთს უსვემს ხალხს და ამასაც გავმარტავ რატო ჯავახეთ სასაზღვრო ესე იგი რეგიონს, რომელიც არის დაცლილი, თან კიდე ჩვენ წალკის სერიოზული გამოცდილება გვაქვს, ამაზეც მოგახსენებთ, იქ როგორ უნდა იმუშაო დემოგრაფიის თვალსაზრისით და ესე დავსვი საკითხი, რომ იქნებ ხო არ გვეფიქრა აი ესეთი ადამიანების გადარჩენაზე და დაცარიელებულ რეგიონში ჩასახლებაზე. ეხლა პირდაპირ გეტყვით, ამაში რა დევს? ჯერ ერთი ამ სირიის გადმოსახლებაზე არავინ არც ფიქრობს, ეს უბრალოდ დავსვი საკითხი, თორე არც სახელმწიფო პროგრამა, არც არაფერი, არც ინიციატივა არის, ზოგადად არაფერი არ არის და ამის რეალიზების არანაირი შანსიც არ არის. მოდი პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ გარკვეული პროვოცირება მე გავაკეთე, იმიტომ რომ აბა წარმოიდგინეთ ეხლა რომ მეთქვა ძალიან მწუხვარ დემოგრაფიაზე. 0 კომენტარი, გული შემტკივა ჯავახეთზე, 0 კომენტარი. უი რა გვეშველება ქვეყანა, ესე იგი გვეცლება, აღარ არის ქართველი რესურსი, აღარ აგვაქვს. 0 კომენტარი, იმიტომ რომ ეს მიჩვეულია. მაგრამ როგორც კი ესე იგი კითხვა დაისვა, რომ უიმე შეიძლება ვიღაცა საღაციდან ჩამოვასახლოთ, ხო? იმ წუთში აწყდა მთელი აბა, იმ წუთში გამოჩნდნენ პატრიოტები, გამოჩნდნენ ესე იგი მლანძღველები, ზოგი ჭკვიანურად და ცივი გონებით იქ დავსვი საკითხი, ცივი გონებით იმსჯელეთ. და ერთმანეთში ლანძღვა გინება, ჩემს მეც არ დამაკლეს, ბევრი მაქებდა, რომ ესე შოლჭრეტელი აზრები მქონდა, ზოგი კიდე გაუაზრებლად, უი თურმე როგორ შეიძლება ამ საკითხის დაყენება. ხა უყურეთ, ამას რა გააჩნდა? მე მართლა მინდოდა, აი გარკვეული ტესტი ჩავატარე ჩვენი საზოგადოებისთვის, რამდენად აქტუალურია დემოგრაფიული პრობლემა და ტერიტორიების დაცარიელება. აი ამ ესე იგი კომენტარებმა მე ყველა კომენტარი თითქმის წავიკითხე, ამ კომენტარებმა დამარწმუნა, რომ ეს ნამდვილად აქტუალური თემა არის. წვავე აქტუალური თემა. თავისი მსჯელობიდან გამომდინარე და მეორე საკითხი, რამდენად რაციონალური არის ჩვენი მოქალაქეები და აქ თუ არა რაიმე მოსაზრება თავისი მონაწილეობის, თავისი ჩართულობის, ან რაიმე წინადადება ეფექტური იმისა, რომ ამ საკითხზე თვითონ თავისი წვლილი შეიტანოს, აი ეს მეორე რაციონალურობა არ არის. ანუ აქტიურობა არის, რაციონალურობა არ არის. და აი მიახლოებით როგორი განცდა გამიშთა, იცით? აი როცა სააკაშვილმა კოდორი გამოაცხადა აფხაზეთად, თვითონ მაგარი რამე გააკეთა და ახალგორი აღადგინა სამხრეთ ოსეთი და ახალგორი შეუერთა და მე რო ეს ყველაფერი დავკარგეთ. აი უყურეთ როგორი რამე იყო, ხმა არავის არ ამოუღია. და
დღესაც თითქმის არავინ არ იღებს ხმას. თითქმის აი მასობრივად რო ავიღოთ, ხო? ფაქტიურად ეს ტერიტორიები არის უკვე დღეს ჩვენ ამას არ ვაკონტროლებთ და რა პერსპექტივები ექნება არ ვიცი. ეხლა უყურეთ რა მინდა ერთსა მერე დამისვით კითხვა, ანუ ჩემი ამოცანა იყო იმდენად აი ბოდის ვიხდი ყველას მიმართ გარკვეული პროვოცირება გამეკეთებინა იმის წინ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ისეთი პრობლემის წინ ვდგევართ, პროფესორი ანდრ თოთაძის სიტყვები რო გამოვიყენოთ, ფაქტიურად გადავედით იმ ზღვარს იქეთ, როცა აღდგენის რესურსი ფაქტიურად აღარ გვექნება რა. აი, მე ჩვენ დროში შეზღუდული არა ვართ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი აი ეს პოზიცია განავრცოთ, მაგრამ აი აქ გრამ გამოიწვია, მესმის თქვენ რაღაც პიარული რაღაც ელემენტი ჩადეთ თქვენ ამ განცხადებაში, მაგრამ მანდამაიც ამ სერიალ იმაზე აი ეს გამოიწვია, რატო იცით, აი მე პირადად ეხლა აი რატო იყო ჩემთვისაც პირადად ეს იყო ცოტა არ იყოს მიუღებელი და გეტყვით რატო, იმიტომ რომ ეხლა იცით რა არის, გასაგები გეთახმები პრობლემებია დემოგრაფიული ჯავახეთში, მაგრამ აი ხა რეალურად რო ვიმჯეროთ რა სერიალების ჩამოსახლება გასაგებია ქრისტიანები არიან, მაგრამ ნუ ჩვენ პირველ რიგში მე მაგალითად საქართველოს ყველა ეთნოს პატივს ავცემ, მაგრამ თუ ამ ქვეყანაში ქართველები არ ვიქნებით, ჭირსაც წაუღია ეს ქვეყანა. მე მინდა რომ ყველა რეგიონში ქართველები ვიყოთ უმრავლესობა ყველგან და ეხლა მარტო ის რომ ტერიტორია მცირე არის და იქ რაღაცა ხალხი იყოს, აი ამ კუთხით არ უყურებ სიტუაციას, კი მცირე თუ არის და არ არის ეს ცუდია, მაგრამ იქ უნდა იყოს ქართველები. აი ვასილ მჟავანაძე მაგალითად რომ ჩავიდა ბათუმში და იქ რომ ეთნიკურად ქართველები იყვნენ მცირე, ადგა მისა დავალება, მაშინ იყო ალდერკი კოპლატაძე იყო აჭარის მაშინდელი პარტიული ხელმძღვანელი და უთხრა რომ ეხლაო ადექიო და მაღალმთიანი აჭარიდანო ჩამოასახლეო შენო ხალხიო რომ აქო შეიცვალოს დემოგრაფიაო რა ჩვენ სასარგებლოთო და ნუ ესე იგი მეო რო წავიდაო მჟავანაძეო მერეო რო ჩამოვიდაო ეხლა კი გავაკეთე რაღაცაო მაგრამ ვიფიქრე ეხლა ალბათ მაგაზე არც მომკითხავსო ასო და რო ჩამოვიდა აბა რა ხდებაო მკითხაო და ნუ ვიმუშავეთო და 1-2%-ით გავზარდეთო რაოდენობა და გაუხარდაო და მითხრა ეგრევე გააგრძელეო რა და ყოველთვის მჟავანაძე ხო კომუნისტური ეპოქა იყო ენგურხეზეც როცა მშენებლობა იყო აი რო ეუნებოდნენ ვიღაცა უკრაინელი გამოვიდა და აი პირობები მან უთხრა თუ არ გინდა წადი მაშინ შენ უკრაინაშიო ამას მე კი არა ეგ იძახიან მაშინდელი პარტიული ლიდერები რომლებიც იყვნენ ანუ შუა გაგანია ინტერნაციონალი რო იყო კომუნისტურ ეპოქაში ვასილ მჟავანაძე მაშინ ფიქრობდა იმას, რომ ქართველები ყოფილიყვნენ ბლომად წარმოდგენილი ყველა რეგიონში. და ის რომ თუშეთი გადაარჩინა და ნუ კიდე რომ გადასახლებას მაგი უკვე 1000-ჯერ გვითქვია და. ანუ აქ უბრალოდ რამ გამოიწვია ბატონო ლევანი, იცით? აი რო ეთქვა ხელისუფლებას მართლა რომ მოდი, როდესაც ახმებულიყვნენ და რო ეთქვათ რომ მოდი აბა ვიმსჯელოთ ამ. აი ამან გამოიწვია. აი ხა ბევრი მე მოვიხსვინე კომენტარი, მეც მაგალითად ვიზიარებ იმას, რომ ჩამოსახლება თუ იქნება, აი ფერეიდნელები ჩამოვასახლოთ მაგალითად ქართველები მაგალითად თუ ჩამოსახლე მაგალითად ისინი დავაბრუნოთ ვინც კი წასულია აი ეს კითხვები დაისვა იცით და თვითონ აი ამ სერიალების თემამ გამოიწვია რაღაცა გარკვეულწილად მე როგორც დავინახე ეს ხმაური თორე ის რომ დემოგრაფიული სიტუაცია გამოსასწორებელია მაგას რა თუნდა ლაპარაკი ბატონო, ეხლა მოდით ჩვენ პროფესიონალურად მივუდგეთ ამ საკითხს. დემოგრაფია მეცნიერება, რომელიც ეხება მოსახლეობას, მოსახლეობის სეგმენტების შესწავლას, შობადობას, მიგრაციას, ყველაფერი დიდი კომპლექსი არის და ჩვენ უბრალოდ რაღაც სიტყვად მიგვაჩნია ეს, არამედ აი ეს მე აი ბოდიში შეგაწყვეტნებთ, მე მიმაჩნია პირადად დემოგრაფია უნდა გამოსწორდეს ქართველების მონაწილეობით და ქართველების სასარგებლოდ და არა ვიღაცა უცხოტომელების დასახლებით და იქ ხალხის რაღაცა ანუ ახმაურებით ამა თუ იმ რეგიონის. პირადად მე ეს მიმაჩნია, რომ ყველა თითეული აი ქვეყანა თავისი ეთნოსის იმაზე ცდილობს, ეს ბუნებრივი მოვლენა არის. და აი ეს მიმაჩნია, კი გეთანხმებით მეცნიერება, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ თუ დემოგრაფიულ მდგომარეობაზე ვლაპარაკობთ, უნდა ეს ქართველების სასარგებლო და ქართველების მონაწილეობით უნდა მოხდეს. რა თქვენ სხვა აზრი გაგაჩნიათ, ბატონო ლევან?
ეხლა გეტყვით, მე უყურებ ამას კომპლექსურად. ესე პირდაპირ ცალსახად პასუხისგაცემა არ მიმაჩნია, რომ ეს პროფესიონალური იყოს, სიტყვა არის, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური, რასაც თქვენ დასმული კითხვა. ერთი ციფრიდან დავიწყებ, 2015 ეს არის სტატისტიკის მონაცემი, 2015 წელს დაიბადა მიახლოებით 60,000 ბავშვი ჩვენთან, რომელმაც დაბადებიდან დაიბადა და ცოცხალი დარჩა, შემდგომ სხვა სტატისტიკა მოდის ერთწლოვანების, ორწლოვანების დაბადებულის გეუბნებით და 2024 წელს 36,000. მიახლოებით ნახევარი. ამაში კიდევ ქართული სეგმენტი მთლიანად არ არის. ეროვნული თვალსაზრისით რო ავიღოთ. იგივე ამ 60,000-ში 2015 წელს დაბადებულში და განახევრებულში 2024 წელს ქართული სეგმენტი არ არის 100%-ით. ეს გავითვალისწინოთ რა. წარმოიდგინეთ, რამხელა კლება გვაქვს და ყოველწლიურად ეს შემცირება იზრდება. ანუ გარდაცვლილთა რაოდენობა ბევრად მეტია, ვიდრე დაბადებულთა რაოდენობა და წლების განმავლობაში შობადობა მცირდება და მცირდება. ჩვენ ახლა 1000 რაღაც პრობლემებზე ვსაუბრობთ და 1000 რაღაც საკითხებზე ვსაუბრობთ, მაგრამ ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, თითქოს ეს ჩვენ არ გვეხება. აი ეს ერთი თემა. ეხლა უყურეთ თქვენი დასმული საკითხები, ხო? ჩვენ აი პრობლემები რო გადავწყვიტოთ, უნდა გავითვალოთ ისტორიული, დემოგრაფიული, გეოგრაფიული საკითხები. მე დავბრუნდები ჯავახეთსაც, რატომ ჯავახეთი, რატომ სხვა რეგიონი არა და იქიდან გამომდინარე, რა შეგვიძლია ჩვენ დემოგრაფიის თვალსაზრისით გავაკეთოთ, უნდა გადავხედოთ რესურსებს. ადამიანების რესურსები. მოდი ეს ამით დავიწყოთ რა. ხა თქვენ დააყენეთ რამდენიმე საკითხი. ფერეიდნელები, ვთქვათ, კიდევ თქვით, რომ სხვები, მიგრანტები, ვთქვათ, რომლებიც ემიგრაციაში წავიდნენ და ასე შემდეგ, ხო? ხა მოდი მე უფრო ეს სხვანაირად დავაყენებდი საკითხს, რომ მე მაგ ქართველებზე საუბარი მნიშვნელობა არ აქვს. კი ბატონო, ამით ვიწყებ და მე გადავალთ სირიაზეც გადავალთ. ეხლა მინდა ამაზეც გითხრათ. ესე იგი რა გვაქვს ჩვენ? დღევანდელ სიტუაციაში თუ შევხედავთ, რა რესურსი გაგვაჩნია? რესურს ვიძახი, გვაქვს თუ არა რესურსი? ეგ ცალკე თემა. საერთოდ ჰიპოთეტური რესურსი. ეს არის შიდა რესურსები, რომელიც ქვეყნის შიგნით შეიძლება გაგვაჩნდეს და ვინ არიან ეს მაგალითად შიდა რესურსის წარმომადგენლები, ხო? ეს არის თქვათ, აი დაცარიელები, ყველაზე მეტად დაცარიელებული რეგიონები და ყველაზე მეტად დაცარიელებული დღესდღეობით მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჯავახეთი, ცალკე გამოყავი სასაზღვრო რეგიონი და აი აგერ გეტყვით მონაცემებს, თქვათ 1994 წელს ცხოვრობდა ესე იგი ჯავახეთში 255,000, სოფელში ცხოვრობდა, სოფლის მოსახლეობა იყო 173,000, 2024 წელს ცხოვრობს 140,000. მიახლოებით განახლდა სოფლის მოსახლეობა უფრო მეტად განახლდა 88,000 ცხოვრობს. 173-დან 88,000 განახევრებულია სოფლის მოსახლეობა. თან გაითვალისწინეთ ერთ რამეს მიაქციეთ ყურადღება. სტატისტიკა როგორ ტარდება ჩვენთან. ანუ მოსახლეობის თუ გინდათ აღწერა როგორ ტარდება. ეხლა მე მინდა გკითხოთ სიტყვაზე. აღწერაზე ვინმე მოვიდა თქვენთან? იყო ჩვენთან არავინ არ იყო მოსული. ხო ჩატარდა. ხო ჩატარდა წლის ბოლოს არჩევნები ის სტატისტიკური ხო ჩატარდა აღწერა. აღწერა გამოცხადებული ხო რეკლამაც მიდიოდა. არჩევთან არ მოსულა. ჩემს თანხმოვანებს ვკითხე არ მოსულა. კი ბატონო, თუ ესეთი აღწერა არის, იყოს ესეთი აღწერა, რაც უნდა ის ჩაწერონა რეალობა გავითვალისწინოთ. ეხლა ავიღოთ სოფელი ნებისმიერი რა. ნებისმიერი სოფელი იგივე ჯავახეთი თქვათ ავიღოთ, ხო? თუ კი იქ 1000 კაცი ცხოვრობდა და იქ უბრალოდ რეგისტრირებული არის 1000 კაცი და იგივე გადმოწერეს, რეალურად იმ 1000-დან 100-ც არ ცხოვრობს. რეალურად არ ცხოვრობს, წასულია. ცარიელია სოფლები. ეს წარმოიდგინეთ. როგორი მდგომარეობა გვაქვს რა. ანუ რო ავიღოთ ჩვენ ეხლა ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი, ხო? 2015 წელს ცხოვრობდა 24,000, ეხლა ცხოვრობს 14,000. ეს ოფიციალური მონაცემები. რეალურად ამის ნახევარია. ხალხი წასულია, უბრალოდ რეგისტრაცია გადმოდის ერთი ფურცლიდან მეორე ფურცელს. ამას რატო უსმევ ხალხს იცი? თუ გინდათ ეხლა ავიღოთ, საინტერესო მონაცემები იყო, როცა ჩვენ აი ეხლა თითოეულობა რო იყო დასავლეთში. ჩემთან სოფელში თოვი სახურის გადმომტოვი ვერ ვიპოვე. ხო მყავს ნათესავები. აღარ არის ხალხი. აბა ნახეთ ვის რა პრობლემები ქონდა, ხო? ხალხი აღარ ცხოვრობს სოფელში, ბევრი წასულია, ბევრი აღარ ბუნდება, ზოგი ქალაქშია. ანუ ჩვენ თუ ავიღებთ შიდა რესურსი, რომელიც შეგვიძლია რომელიმე რეგიონიდან ავდგეთ მობილიზება გავუკეთოთ ადამიანების რესურსებს, სპეციალური პროგრამა შევქმნათ და სადმე გადავიყვანოთ, ამის საშუალება არ აქვს. ადრე იყო ამის საშუალება, თქვენ გაიხსენეთ. მე მიგიხვდით ბატონო ლევან, თქვენ
თქვენი აი ამ პათოსიდან გამომდინარე თქვენ ამბობთ რომ კი მე გეთანხმებით მომყვებით თქვენ მე ჩემს ლოგიკაში რომ მეც მინდა ქართველები დასახდნენ მე მინდა მაგრამ თქვენ ამბობთ რომ ჩვენ არ გვაგვაჩნია რესურსი ქართველების რომ იქ ჩავასახლოთ ქართველები ამაზე საუბრობ თქვენ ერთ-ერთი ეს ეხლა მე მინდა გითხრათ სად რა მე ესე გავიგე იქნებ არასწორად გავიგე არა ერთ-ერთი მიმართულება ეს არის ეხლა მე მივხვები შიდა რესურსი თუ ავიღებ ჩვენ რეგიონებს რეალურად შიდა რესურსი სხვა რეგიონებიდან ქართული მოსახლეობიდან შიდა რესურსებიდან ერთი თუ გადავალ ესე რესურსი არის შიდაც არის გარეთ ეხლა გადავალ შიდა რესურსი არა გვაქვს თვითონ რეგიონები ადრე კომუნისტების როცა რაღაცა მოხდა გადაასახლეს პროგრამით ასახლებდნენ ჩვენ ეხლა აი წალკაში რატო გადავასხეს ტიქი დაზარალებული მოსახლეობა იყო აჭარაში ჩვენი ძალებით ჩავასახლეთ და თუ ვინმე საინტერესო უამრავი პრობლემა იყო იქ და როგორ ჩავას არც პროგრამა არსებობდა არც სახელმწიფო დაფინანსება არსებობდა რამდენჯერმე თესალონიკში ჩავედით იმიტომ ბერძნული მოსახლეობა რო წავიდა გასარიელდა სოფლები და გვერდითა სოფლებიდან გადმოდიოდნენ იკავებდნენ უკანონოდ ძარცვაც იყო დაკავებაც იყო და აი წკიბზე ვიყავით მისული თორე წალკის რაიონში აბსოლუტურად სხვა განწყობილობა გვექნებოდა ძლივს დავითანხმეთ ბერძნები რო დროებით მოეცა სახლები და აი მიტოვებული სახლები, უპატრონო მიტოვებული სახლები და სტიქი დაზარალებული მოსახლეობა ჩამოვიყვანეთ ჩვენ წალკის რაიონში აჭარიდან, შემდგომ სვანეთიდან. აი ფილმი თუ გაქვთ ნანახი ვაიოს ველებზე და იმაზე რომ მოდიან, აი ზუსტად ესე იყო. აი ვერ წარმოვიდგენთ იმაზე სათვირთო მანქანებზე ბავშვები, ქალები, ცხოველები, პირუტყვი, ყველაფერი, აი ესე შევიყვანეთ და ეკლესიები გავხსენთ ყველა სოფელში. წალკას რატო ვიძახი? ეს არის თრიალეთის ზეგანი, თრიალეთის ზეგანია. ეს არის ქვემოქართს კი ეკუთვნის, მაგრამ თავისი შინარი კლდეკარის საერისთავოა ეს და ეს იყო სწორედ ის ჯავახეთის ტერიტორია. მართლობა, ბატონო, ეგ თქვენ რო იყავით ქვემოქართლის გუბერნატორი, მაშინ თქვენი მმართველობის დროს მოხდა ეს იყო პირველი შემთხვევა დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში მასიური, ესე იგი, გადასახლებისა სხვა რეგიონებიდან ერთ რეგიონში. ეს იყო პირველი შემთხვევა. საიდან გადაასახლეთ? საიდან აჭარის მოსახლეობა და სვანეთის ანუ სტიქი დაზარალებული მოსახლეობა ფაქტობრივად ეკომიგრანტები მოდი ესე დავარქვათ მაშინ იყო შესაძლებლობა და ეს გავაკეთეთ როცა არც პროგრამა იყო არაფერი რა ვიცი ეხლა იმდენი რაღაცა გაკეთა სკოლები გაიხსნა მასწავლებლები ავიყვანეთ აი ცარიელი ხელებით წალკელებმა იციან ეხლა აი წალკის ეხლანდელი გამგებელიც იქ დაიბადა ის კაცი იქ მუშაობდა კარგია რომ ესეთი ადამიანია და ჩემი მოადგილე გოჩალორია მე გელაკვარაც ხელია ზურაკობიაში აი იქ იცვნენ იქ ცხოვრობდნენ რა ვიცი რა არისო გოჩალორია დამირეკავდა მასწავლებელი გათხოვდაო და ბავშვები ხტოდით რომ დარჩა ის გოგო იქ უკვე აჭარელს რო გაყვა ცოლად მიხვდით როგორ რაღაცეებზე გვიხაროდა ანუ ეს იმხელა რაღაცა გაკეთა ნუ ბევრ დეტალს ვერ მოყვები და დღეს ნახეთ წალკაში რა ხდება წალკა ქართული რეგიონია ეს იმას კი არ ნიშნავს რომ ვინმე სოფლები იქ შეავიწრო პირიქით, კარგად ცხოვრობენ, იყო უამრავი პრობლემები დაიხვეწა და დღეს ერთ-ერთი აი ესეთი ტურისტული თვალსაზრისითაც ერთ-ერთი საჩვენებელი რეგიონია. მაგრამ გვერდზე უკვე სხვა პრობლემები გვაქვს. ნინოწმინდაში, ახალქალაქში, სომხები წავიდნენ იქედან. თვითონ წასულები არიან სომხები. ჩვენ იქ ბევრი პრობლემა გვქონდა, თქვა ამ სეგმენტის გამო, ხო? ეხლა როცა ვამბობ ისტორიულ თემას, მოდი განვიხილოთ ეს ისტორიული თემაც. საიდან მოხდნენ სომხები, ბევრი ლაპარაკობენ იქ ტყელტყელებს, საიდან მოხდნენ იქ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ რუსეთის მეფის იმპერატორის დროს როცა იყო გენოციდი მაშინ რუსეთის იმპერატორმა გადმოიყვანა რუსეთის იმპერია იყო ჩვენ ვინ გვეკითხებოდა და იმ ადგილას ჩაასახლა გამოგდებული თურქეთის ოსმალეთის იმპერიიდან გამოგდებული სომხები იმ ადგილებში ჩაასახლა სადაც გაათვლილი იყო რომ თურქული ექსპანსია თუ იქნებოდა ეს მოსახლეობა მისი საწინააღმდე იქნებოდა ეს გათვლა ჰქონდა მაშინ რუსეთის იმპერატორს იმპერია იყო მაშინ მაგრამ ჩვენ ხო ეს შთამომავლობით გვერგო ეხლა ის მოსახლეობაც აღარ არის იქ ჩვენ იქ ბევრი პრობლემა ჰქონდა რა თქმა უნდა იყო პრობლემა ესეც უნდა ითქვას როცა იგივე სომხეთი თვლიდა რომ მას შეეძლო ეს რაღაცა უფრო მეტი ზეგავლენა მოეხთინა იქ ორგანიზაციები შექმნეს ვირქი დაარქვეს რაღაც ეგეთი თემები იყო მაგრამ ეს თემაც გაილია იმიტომ მოსახლეობა აღარ დარჩა დღეს ფაქტიურად ცარიელია ჩვენ ხო უნდა გავთვალოთ საიდან რა ექსპანსიას ველით ჩვენ აბა შეხედეთ იგივე რა სწავლობენ თურქეთის სკოლებში
სხვა მეზობლების სკოლებში რა სწავლობენ, როგორ უყურებენ ამ ტერიტორიებს. გავიხსენოთ ეს, მე იმიტომ კი არ ვიძახი რომ ვიღაცას ვედაოთ ეხლა და იქ პრეზიდენტი რო გამოვა, იქ მაგალითად ანკარაში და ითქვის რაღაცა აღისკა ჩვენი გულის ნაწილია და ასე შემდეგ. აღისკა ეს არის სამცხე. აღისკა ესე ქვია. სააკაშვილმა ადგა და იმის ჯაყელების შექმნილ ციხეს რაბათი დაარქვა. კი ბატონო, თურქებმა აღადგინეს, როცა ოსმალეთის იმპერია იყო ის ციხე, მაგრამ ეს ხო ჯაყელების ციხე იყო. ამას იმიტომ კი არ ვიძახო ვიღაცას ვედაოთ. უამრავი ნიუანსია, ბევრი ნიუანსია. ისე შევცვალოთ, არ შეიძლება სააკაშვილის და ბოდიში და დაშვებული შეცდომები არ უნდა გამოვასწოროთ, მე ვერ ხვდები, რატო უნდა იყოს მართლა ეგ რაბათის ციხე, რატო უნდა ერქვას მიმართავ ამ ხელისუფლებას ისტორიული სამართლიანობა გინეთ კაცო ვერ გავიგე ის სულელი რაღაცა საკეთებდა ვერ გავიგე რაც სააკაშვილის ცუდი რო იყო და რო ასწორე ისიც გამოასწორეთ მაგრამ რაც ჩვენ ეროვნულ ინტერესს ეხება მაგრამ ბატონლებან ეგ მოყვებით მაგ თემაში ანუ თქვენ რას ამბობთ ეხლა რომ ანუ მე რას ამბობ გეტყვით უყურეთ ზუსტად თემა რას შევეხეთ დააკვირდით რომ იქ სადაც ჩვენ გარკვეული რაღაცა პრობლემები გქონდა ეთნიკური თვალსაჩინო ის ეთნოსიც აღარ არის უკვე იმ ტერიტორიაზე წარმოიდგინეთ როგორც ხო აჭარაში უკვე აღარ არის მზარდი მოსახლეობა უყურეთ შეხედეთ მაგრამ ჩვენ აი საერთოდ იცოდეთ ისტორიულად როგორ არის შენ თუ მოსახლეობა არ აკავს შენი მოსახლეობა გარკვეულ ტერიტორიაზე და მიწაზე ჩათვლე რომ რაღაცა ვაკუუმს უფრო დიდი დაეპატრონება 100 მილიონიანი ქვეყანა თავისი ადგილი რო ადრე თუ გვიან მას განცდაც აქვს ისტორიული რაღაც საფუძვლებიც აქვს შექმნილი რომ ამას შეხედო ჩვენ იმას კი მე იმას კი არ ვიძახი ვინმე დაუპირისპირდი ჩვენი გეგმა უნდა გქონდეს ამიტომ როცა ვამბობთ რა რესურსი გვაქვს როცა მე ანალიზს უკეთებდი ამ საკითხს ჩვენ შიდა რესურსი არ აქვს ეხლა გადავიდეთ გარე რესურსებზე თქვენ ბრძანეთ ფერეიდნელები ზოგმა ლაზებიც თქვეს თურქეთში მაცხოვრებელი ქართველების თქვეს მე ხა ვნახულობდი კომენტარებს ვინ რას ამბობდა ფერეიდნელები თქვეს საინგილო თქვეს ვინად მოკლედ შევეხოთ ეხლა ამსა არა მე ვამბობ მე ვარ ეხლა ისპახანში ნამყოფი ეს არის ისპახანის რეგიონი ნამყოფი ვარ არა ბატონოლებო დავამატებ მე ჩამოთვალე მარტო მაგი არ მithქვია მე ვთქვი ფერეიდნელები ქართველები ლაზებზე და ხერელებზე არ მithქვია იმიტომ იქ თვითონ პრობლემები აქვს და იქ საგზნულად შემცირებულია იქ რაურები ხერელები როგორ უნდა გადმო ხერელები სადაც არიან იქ უნდა იყვნენ მე თუ მკითხავ მაგრამ მე ვამბობ ან ფერეიდნელები მეთქი ან ვინც უამრავი ქართველია წასული ეხლა საბერძნეთი იტალია საფრანგეთი ანუ მიგრაციაში ვინც არის ქართველები შევქმნათ პირობები ფული მივწეთ რაღაცა სახლი უყიდო და ისინი ჩამოვასახლოთ მეთქი ანუ ეხა ეს ფერეიდნელები ცოტა ისეთი თემაა საკამათო ანუ მე ვამბობ იმ ქართველებზე ვინც არის უამრავი 1 მილიონი ქართველია გასული ბოლო-ბოლო ხო აი ხა უყურეთ როგორი თემაა თქვენ რას ბრძანებთ მოდით მაგით დავიწყოთ ეს არის ამით დავიწყოთ მოდით მაგით დავიწყოთ და მე გადავიდეთ მაშინ ფერეიდნელებს კი ბატონო ეს არის თქვა იგივე მე როგორც აღნიშნე რესურსი ხო მოდი ავიღოთ შიდა მიგრაციული რესურსები კი ბატონო გარეზე გარე მიგრაციული თემები რომელიც აი თქვა ადამიანები წასულია და არის აქ სხვადასხვა სტატისტიკა ზოგი წერს 200,000 ზოგი მილიონს რეალურად რო ავიღოთ ძალიან დიდი რაოდენობა მილიონზე მეტიც შეიძლება კიდე შიგნით ეხა უყურეთ რა ხდება მოდი აი ამასაც ეხლა ცოტა მეცნიერულად შევხედოთ ჩვენ ეს რაღაც ერთ სახად საქართველოსთან წასულ მიგრანტებს ვერ განვიხილავთ. ისიც სეგმენტებად იყოფა. არის სეგმენტი, რომელიც საზღვარგარეთ წავიდა, კარგი სამუშაო უიპოა, კარგად მოეწყო შვილებით, წაიყვანა, სხვებით წაიყვანა და რას აკეთებენ? იქ ვინც ისწავლა ბავშვებმა ფაქტიურად იქ ხაურები რჩებიან და იქ ცხოვრობენ, თვითონ შეიძლება ბევრმა იყიდა, ეს ძალიან დიდი რაოდენობა ესე, რომლებაც ბინები იყიდა და განსაკუთრებით აი თუ კი ამას სიღრმისეულად შევისწავლოთ მიგრანტების უდიდესმა ნაწილმა იყიდა ბინები ქალაქებში და ძირითადად თბილისში, არის ბათუმის რა თქმა უნდა სხვებიც და თუ კი დაბრუნდებიან თვითონ როგორც თქვათ აი პენსიონაში რო გავლენ, დაბრუნდებიან სამშობლოში. მათი შთამომავლობის უდიდესი ნაწილი დაბრუნებას არ აპირებს. შეხედეთ, ეს ერთი მომენტი. ანუ ეს არის მიმართული ქალაქისკენ. ის ვინც მაინც სოფლის მოსახლეობა, აი სოფლის მოსახლეობას გეტყვი უამრავი მაგალითები ვიცი. თქვათ რაღაცას ეხმარებიან სოფელში, აგზავნიან ფულს, მაგრამ ყველას ბინები უყიდეს თბილისში, ქუთაისში, ბათუმში და ის ბავშვები უკვე ნელ-ნელა ქალაქებში გადიან. ეს უკვე იმ სოფლებს ტოვებენ, როცა ვთქვით, რომ გადმოთოვის რესურსები აღარ იყო, ადგილზე მოსახლეობა არ იყო. რეალურად თავისუფალი რესურსი მიგრანტებისგან არის ისინი, რომლებაც იქ რაღაცა ვერ მოეწყენ და ფიქრობენ უკან დაბრუნდეთ. ეს არ არის დიდი ნაწილი. მე ხა შედარებისთვის მოგიყვანთ მაგალითად ესეთ ფაქტს. მე ხა იტალიაში ვსწავლობდი
ესე იგი 80-იანების წლების ბოლოში და ვაკვირდებოდი იქ სიტუაციებს და იქ არის სოფელი ცოტა სხვანაირად არის ასტრაპაეზი ქვია სოფელი სოფელს უძახიან სადაც აი მიწას ამუშავებენ და არის კიდე პიკოლო ჩიტა რასაც ქვია ეს პატარა ქალაქები სადაც ცხოვრობენ და მერე მიდიან ამ სოფლებში რა ესეთი რაღაც ბევრი იტალიას თუ გავიხსენებთ მეორე სოფლიო ომის პერიოდი უდიდესი მიგრაცია იყო ევროპაში მერე დაბრუნდნენ ნელ-ნელა, მერე ისევ წავიდნენ და ეხლა რო ვავიღოთ, ეხლა ნახეთ იტალიის მაგალითად ეს პატარა ქალაქები ცარიელია და პროგრამა აქვს, რომ ნებისმიერი ადამიანი ევროკავშირიდან ჩამოვიდეს, ფულს აძლევენ, როგორც იქ უნდა დარჩეს. ფულს მისცემენ ადგილს ძველ სახლებს, მიტოვებულებს აძლევენ, უპატრონოთ არის მუნიციპალიტეტებს ეკუთვნის. თაობების მიხედვით უკვე აღარ არის, ხალხი აღარ ცხოვრობს. და აძლევენ აფინანსებენ. ანუ იქ წარმოიდგინეთ დიდარ ქვეყანაშიც როგორი პრობლემა. ეხლა ჩვენ თუ დაბრუნდებით ის ადამიანები, რომლებიც მზად არიან ქვეყანაში დაბრუნდნენ, იმიტომ რომ მიგრაციის სიტუაციაში ვერ ააწყვეს ცხოვრება, ვერ ძბინა იყიდეს, ბევრი წავიდა ამერიკა ეგონა, დაждდებოდა ყველა იმ იმაზე ტრაილერზე და გამდიდრდებოდა, ტრაილერი კი არა, ვალებით არიან და ბინები გაყიდეს აქ და კრედიტები აქვს აღებული, ხო, ესეთებიც არიან. ეს არის რესურსი, მაგრამ ეს უნდა დავთვალოთ რამდენი 10,000 არის, 100,000 არის, მე ეჭვმეპარება რომ 100,000 იყოს. აი რა გარკვეული რაოდენობა და მეორე, მზად არის ეს ხალხი წავიდეს ესეთ დაცარიელებულ რეგიონში? უყურეთ როგორი მომენტია. ეხლა ამას მე ერთი მოდი ჯერ თავიდან მოდი მაქსაკეთე, მოდი კითხვას დაგისვა. მოდი ჯერ აი ერთ კითხვას დაგისვა და ისე დაუბრუნდეთ იმ თემას, რომელზეც ვლაპარაკობთ, რამდენი შეიძლება წამოვიდეს გარე მიგრაცია. წალკაში რამდენი ადამიანის ანუ ჩაყვანა დასახლება შეიძლება თქვენ დაგითვლიათ? წალკაში კი არა, ბოდიშ წალკაში კი არა, კაცო, ჯავახეთში, ანუ მე ვამბობ თქვენ რაზეც ამბობთ, დაცარიელებულია ჯავახი, რამდენი ადამიანი შეიძლება აი ეს უხეში გათვლები ეს არის უფრო აი უხეში თუ მეკითხებით უხეში გათვლებით მიახლოებით აი შეიძლება 40,000 ოჯახი იქნეს ჩასახლებული მე რა ვიცი ხა მე 40 მიახლოებით აი ნუ 40 შეიძლება გადაჭარბებული იყოს კი ბატონო თქვათ 45 თქვათ კი ბატონო 45 თქვათ 45 არა ნაკლები უნდა თქვათ მოდი აი ყველა არა თქვათ 40 კი 40,000 მე რას ვფიქრობ იცი ბატონო ლევან ხა თქვენ რასაც ლაპარაკობთ მეც გეთახმებით რომ ეს არის დაუზუსტებელი ციფრები ხა მაგას კი ბატონო თუ თქვათ 40,000 ჩასახლება შეიძლება კი ბატონო იქ ხა უცხოეთში ვიღაცები რომ მოეწყნენ და კარგად არიან შეიძლება აღარც იბრუნონ აღარც ისურვონ დაბრუნება მაგრამ ძალიან ბევრი არის წასული ხა მე ჩემი საახლობლო დამყავს წასული ადამიანები საფრანგეთში რომლებმაც მაგალითად სხვადასხვა მიმართულებით ზოგი სამედიცინო კუთხით წავიდა ზოგი რაღაცა მართლა ეკონომიკური მიმართულებით წავიდა ეხლა ყველა იქ ვინც ცხოვრობს უმრავლესობა მაინც ცუდ მდგომარეობაში არის იქ არის უბრალოდ გადარჩენისთვის წასულები არც არავის ბინა შეუძენია არც რაიმე დოვლათი შეუქმნია არიან უბრალოდ იმიტომ რომ ელემენტარულად ჭამას მის პრობლემა გადაწყვეტილი აქვს და ჯანდაცვის პრობლემა და ეს ახლა ძალიან ბევრს ნიშნავს იმიტომ რომ საქართველოში ხალხი მაგის ვიბრძოლობს ეხლა რომ საჭმელი სასმელი და ჯანდაცვა აქაც რა მეტი სხვა პრობლემისთვის საბრძოლობთ და იქ რო გადაწყვეტილი აქვს ბევრს ნიშნავს მაგრამ მე რას ვფიქრობ იცი თუ პროგრამა იქნება ეგ 40,000 კაცი თავისუფლად შეიძლება ჩამოვიყვაროთ ეხლა თუ ადამიანს სახს უყიდი თუ კრედიტს მისცემ იაპ კრედიტს რომ მაგალითად სოფლის მეურნეობა განვითარდეს იქ კარტოფილის მოსავალი მოიყვანოს რომელსაც ჩააბარებ ვიცით რომ ბარაქიანი მიწაა ჯავახეთში და აი კარტოფილი მაგალითად მეცხოველეობა მეფრინველეობა განავითაროს რატომაც არ შეიძლება ანუ თქვენ ამბობთ რომ 40,000 ოჯახის მობილიზებას ჩვენ ვერ შევძლებთ იქიდან გარე მიგრაციიდან ეხლა უყურეთ როგორ არის ეგ საკითხი რა ეს რთული საკითხია რთულია არ არის ადვილი მოდი ოჯახსაც გავანებოთ თავი მოდი ვთქვა 40,000 ადამიანი ეს ოჯახი კიდე თუდა გადაჭარბებულად არის ნათქვამი 20,000 40,000 ეს კიდე დასაბუთებელი მომენტებია აი უყურეთ როგორი საკითხია ეხლა თქვენ რესურსებზე რომ მე მინდა რესურსებს დავუბრუნდე ხო აი ეს თქვა იგივე ჩვენი მიგრანტების რესურსი მე ვერ გეტყვით დღეს ამას არავინ არ სწავლობს ამ მიგრანტების აი ამ ადამიანების რესურსში რამდენი არის ისეთი რომელიც პროგრამით შეიძლება წავიდეს და გარე რეგიონებში სასაზღვრო რეგიონში მაგალითად ჯავახეთში დასახლდეს პროგრამით ამაზე პასუხი არ არის ეს რატო არის ეს არც დაგვიწია და იმიტომ არ არის ამას ჭირდება სახელმწიფოებრივი სტრატეგია ეხლა უყურეთ მეორე მოდი განვიხილოთ ყველა დეტალი იმიტომ რომ დიდი კამათები რო იყო ეხლა ამბობენ თემას რა კიდე რა რესურსი გვაქვს ჩვენ გვაქვს გარკვეული ისტორიული რესურსი ხო
ისტორიული, რომელიც აი ცოტა ბუნდოვანია. ბუნდოვანია ფერეიდნელები. რა ფერეიდნელები დავასახელებ. არა, მოიცა ჯერ არა, ფერეიდნელებზე ნუ გადავა, ჯერ. დაუბრუნდეთ მაგას, ფერასაც ძანებ, დაუბრუნდებით ბოლოსში. მინდა აი ბოლოსკენ დაუბრუნდეთ უკვე. არა, ჯერ ეს ამოვწუროთ და მერე გადავიდეთ ფერეიდნელებზე, არ ჯობია? მოდი, მე მინდა გთხოვოთ, მოდით ეს რესურსული ფაქტორები თქვა და მერე დაუბრუნდეთ ამას. იმიტომ რომ მე ვკითხვა რომ არ დარჩეს, პასუხი რომ მიიღოს, ხო? ფერეიდანში რა ხდება? აი ზოგს გონია ეს ფერეიდანი რაღაცა იქ ზის და ეს ხალხი თავს იკლავს საქართველოში ჩამოსვლით. არის რამდენიმე ოჯახი, შეიძლება ათეული იყოს, რომელსაც სურვილი აქვს საქართველოში ჩამოსვლის, ხო? მაგრამ ვერ ჩამოდიან, იმიტომ რომ იქ არის გარკვეული პრობლემები, მაგრამ მთლიანობაში რო აიღოთ, იქ არის ფერეიდუნ და ფერეიდუნ შახინი. ეს არის მე ნამყოფი ვარ იქა, ეს იყო 2000 წელს ისპაჰანის რეგიონში ჩასული ვიყავი, ჩვენ მაშინ ურთიერთობა გქონდა დამყარებული და სპეციალურად შევხვდი იქ გარკვეულ ჯგუფებს და მაინტერესებდა. ის ადამიანები, ეს ზოგს რო გონია ჩამორჩენილები კი არ არიან, ჯერ ერთ ის რაიონები განავითარეთ. ბევრნიც არ არიან მიახლოებით ჯამში თუ ავიღებთ, შეიძლება სულ ამ ორივე რაიონში 70,000 იყვნენ 80,000. ეხლა საბოლოო მონაცემებს ვერ გეტყვით რა. მერე ძალიან ბევრი გადასახლდა, ისპაჰანში ცხოვრობენ, თეირანში ცხოვრობენ, ქალაქებში ცხოვრობენ და იმათ რა ეხლა ესე ადვილად გონიათ რომ ისინი ესე აიყრებიან და მიატოვებენ ამ საუკუნეების წინ აწყობილ ცხოვრებას და საქართველოში წამოვლენ. არ არის. ჩვენ კი უნდა შევქნათ, გეთანხმებით, გამოვიყენოთ, ანუ ის ნაწილი, რომელსაც ქართული ფუძის, ქართულად მეტყველი, მით უფრო ადამიანებს, რომელთაც საქართველოში ჩამოსვლა უნდა, აქედან ძალით რო გაასახელოს ახლეს ეს ძირითადად მარტყოფელები და კახეთის მოსახლეობა იყო რა. იმიტომ რომ ვიცნობ ამ საკითხს, ვისაც სურვილი აქვს, უნდა მოხდეს მათი აღრიცხვა და შესაბამისი პროგრამით წამოყვანა, მაგრამ ეს იქნება საკმაოდ მცირე რაოდენობა. მცირე რაოდენობა შეიძლება, ნუ რა ვიცი, ერთი 100 ოჯახით თუ გამოჩნდა, ესეც კარგი იქნება რა. აი მიახლოებითი ანალიზი თუ მივდგები. ეს ერთი საკითხი, რაც ფერეიდანს ეხება. მეორე საკითხი, ხა ხშირად ვიძახით ჩვენ აქეთა ნაწილს, ეს არის ჰერეთი, ეს არის საინგილო და ასე შემდეგ. არა, მაგი არავის არ უთქვია, მე არ გამიგია. ჩვენ ვიცოდეთ რა ხდება ეგ, არ ვიცით, არავინ არ ლაპარაკობს ამაზე. იცით როგორ არის თემები, არავის არ დემოგრაფია და ნუ რა მოხდა, ვითომ არ გვეხება რა, ისე ყურში რო გაატარო ეგეთ თემათ აქცეული. ხა უყურეთ ჰერეთში რა ხდება. ჯერ ერთი მინდა გაგახსენოთ, თქვენ ახლა მუშაობთ ამ საკითხებზე და კარგი იქნება აი ეს ამ თემებს შეეხოთ. ჩვენ საერთოდ ის ტერიტორიები, რომლებიც ახლა თურქეთში ან დიდი ნაწილი, იგივე ჰერეთის ნაწილი, კიდევ აი ფაილოს ხიდამდე ტერიტორიები იყო და ასე შემდეგ და ლორეს საკითხები, ეს თემები იყო დარეგულირებული რუსეთთან დადებული საბჭოთა რუსეთთან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მიერ 1920 წელს დადებული ხელშეკრულებით. მიახლოებით ისეთივე აღიარებითი ხელშეკრულება ჰქონდა, ეს ისტორიულ ფაქტორზე რო აღვნიშნე თავიდან იმას ეხება. ისეთივე აღიარებითი ის ჰქონდა ხელშეკრულება, როგორც ფინეთთან დადო მაშინ ლენინის საბჭოთა ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ. წაიკითხეთ იქ რამდენი მომენტია, ერთადერთი მოთხოვნა იყო, რომ უცხო ჯარები არ უნდა შემოგვეყვანა და რაღაც სამხედრო ალიანსში არ უნდა შევსულიყავით. რაც დღესაც იგივე პრობლემები გვიდგას, ხო? და იქ ეს თემები ფაქტიურად ჩვენ სასარგებლოდ იყო, აი მართლაც უამრავი სასარგებლო თემა იყო გადაწყვეტილი ქართული საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისთვის. ეს მომენტები ხო საერთოდ არავინ არ გამოიყენა, ამ თემას არავინ არ დაუბრუნდა, მე იმას კი არ ვიძახ, რაღაც ვედავთ, მაგრამ იურიდიული საუბრის დროს და რაღაცა გარკვევის დროს ჩვენ ამ ფაქტორების გამოყენა შეგვეძლო. არავინ არ იხელმძღვანელა ამით, ეს ერთი მომენტი და რეალურად რა მივიღეთ ჩვენ. არავინ არ იზრუნა იმ რეგიონზე, ჰერეთზე, სადაც ცხოვრობდნენ, მაგალითად იმაში რა ქვია კახის რაიონში, ეხლა კახი ქვია მაგ რაიონს, სახელი სხვანაირი დაარქვეს, ესე იგი იქ სადაც ცხოვრობდნენ უფრო ქრისტიანად შემორჩენილი ქართველები, მათი ძირითადი ნაწილი საქართველოში გადმოსახლდა. მე უახლოესი მეგობრები მყავს, იქედან წამოსული ადამიანი, ძალიან მაგარი ხალხი, დიდი ნაწილი გადმოსახლდნენ. ინგილოებს ვისაც ესახდნენ კონკრეტულად ინგილოს, ხო იცით რა, ინგილო ნიშნავს დამორჩილებულს. ეს ის ქართული ნაწილია, რომელმაც მიიღო ისლამი.
წარმოიდგინეთ, ეგ ხო ის კახის რაიონია და გვერდზე კიდე ის არის ზაქათალის რაიონი, ხო? ესე იგი, ძირითადად ზაქათალაში და ნაწილობრივ კახში ცხოვრობ. ეს უკვე მუსლიმობა ვიცმე იყო. წარმოიდგინეთ ახლა, სახლში ქართულად საუბრობენ. მაგრამ არც ერთი ქართული სკოლა იქ არ არის, სადაც ქართველი მუსლიმები ცხოვრობდნენ, არც ერთი. არანაირი პროგრამა სახელმწიფოს, ქართულ სახელმწიფოს არ გაუკეთებია. ეს ხალხი უფრო მეტად ინტეგრირებული გახდნენ და ეს თანამამლობა ისეთი წამოვიდა, რომ აი აზერბაიჯანმა შექმნა ის პირობები, რომ ისინი დღეს უფრო აზერბაიჯანელები გახდნენ, ვიდრე არიან ისინი ქართული წარმომავლობის ადამიანები. ეხა ბატონო ლევან, ეხა მიაქციეთ ყურადღება. ერთი წამით მაქსაკიძე ის ნაწილი ჩვენი რესურსი ვეღარ არის. არა, მე ხარ რახან მაგთემა ეს უნდა ვიცოდეთ. არა, რახან მაგთემა ვამბობთ, უყურე დავამბობთ, როცა ვამბობთ ჩვენ რაღაცა ტერიტორიულ საკითხებზე, როცა შენ ხალხი არ აკყავს, ჩათვალოთ ერთი წამით რახან შევეხოთ, მოდიში მეც მეტყვი მაგ თემაზე მიმუშავია. მე გეთანხმები თქვენ რომ საქართველოს არ აქცევს ჰერეთში მცხოვრებ ქართველებს ყურადღებას, მაგრამ ერთიც არის მე პირადად პრეზიდენტ ალიევს მივმართე წერილით. და იქიდან გამომიგზავნეს მე პასუხი ალიევმა გადაუგზავნა შესაბამის უწყებას ეს წერილი და დაავალა აი ამ უწყებას რომ ერთობლივად და იმუშაოს, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ უნიათობას ვიჩენთ ამ მიმართულებით და სამწუხაროა ისიც რომ აზერბაიჯანის ხელისუფლებას არც ცდილობს ისეთი პირობები შეუქმნას ქართველებს, როგორიც არის ქვემო ქართლში აზერებისთვის შექმნილი ჩვენთან. მაგალითად თქვენ რომ ლაპარაკობთ რომ სკოლები რა გახდა იმ სკოლების შექმნა. აქ თუ მაგალითად ჩვენ აზერბაიჯანელები არიან პარლამენტში საკრებულოში, მაგალითად სახელმწიფო სტრუქტურებში მერი არის, გამგებელია, ხო? ეგეთ რამეს იქ ვერ ნახავ ჰერეთში. ყველაზე დიდი სკოლის დირექტორი იყოს ქართველი. მერე რა გახდა ბოლო-ბოლო ამ სკოლის წიგნების შეტანა იქა. მერე იქ თუ კი აზერბაიჯანის მოქალაქეობა არ მიიღო, იქ აქედან საპატრიარქო ვერ აგზავნის ადამიანს. ანუ ჩვენ იქიდან ძალიან ბევრი პრობლემები გვექნება. ხა მეგობრობა სამხრივი არ უნდა იყოს, ორმხრივი უნდა იყოს. ხა შენ თუ ძმაო აქ ეხლა ალიევის რო ანახეს რუკა, რამდენი მეჩეთი აშენდა ქვემო ქართლში, ამდენიო იმაში არ არის აზერბაიჯანში აშენებულიო. და შენ მე იქ რო იმ ქართულ ტაძრებზე რომ მეუნები ალბანური ტაძრები არის, შენ რომ აი მიკეტავ იმას რა ქვია ტაძრებს და მარტო იმ ბოდიში და გიორგობას მიხსნი, ეს არ არის სწორი, ამაზე რამდენი ხანია ვლაპარაკობთ, ხო? მე არ მინდა კარგი ურთიერთობა მინდა. ეხლა ამას რო ვლაპარაკობ, ვიღაცა მე ამას იყენებს, მე კიდე ამას რო ვლაპარაკობთ. ეხლა კიდე ერთხელ მეორე, ერთი ნაძირალა გამოცემამ აზერბაიჯანულის ჩვენ რო გარეჯის თემაზე ვლაპარაკობდით, ესენიო სომხეთის ინტერესებს იცავენო. აი ესეთი ნაძირო, როგორ მეგობრობა შეიძლება ესეთი რაღაცა, მე თუ გარეჯის თემაზე ვლაპარაკობ და ვიცავ გარეჯის თემას, შეიძლება რომ ვიღაცამ დაგვაბრა რომ ჩვენ რაღაცა სომხურ ინტერესებს ვიცავთ აქ, ესეთი სიგიჟე შეიძლება? ეხლა მე ამ სიუჟეტს მე ვაჩვენებ საზოგადოებას. და ანუ ჩვენ რო ვლაპარაკობთ ამ თქვენს გიმუშავიათ ამ ქვემო ქართლის რეგიონში. ის ეხლა დემოგრაფია ესე, მაგრამ თქვენ ახლა ნახსენეთ იქ რომ ქართველების უფლებებზე კი ბატონო, აზერბაიჯანი მუშაობს, ყველა ქვეყანა უნდა ცდილობდეს იმაზე, რომ თავისი რაღაცა გავლენის ქვეშ მოაგდეს, მაგრამ ქართველებისთვის შექმენი გადასვლაც პრობლემა არის. აქ ეხლა უპრობლემო ჩემოდიან აზერბაიჯანიდან ეხლა აქ თუ ჩახვედი ჰერეთში, შეგამოწმებენ, ისე, ასე გადარეკავენ, გადმორეკავენ და 1000 ბიუროკრატია არსებობს. და რატო ხდება ესე? მერე ქართული ტაძრები რატო უნდა იყოს დაკეტილი? ზოგიერთი ქართული ტაძარი კი სავალო მდგომა. მერე ჩვენ რო ვლაპარაკობთ ინტეგრაციაზე, თუ აქ აზერბაიჯანელი მოსახლეობა პარლამენტში არის, თან ძალიან ბევრი 4-5 კაცი შეიძლება იყოს, საკრებულოშია, მერი არის. რატო არ შეიძლება მაგალითად იგივე რომ კახის თვითმმართველობის ხელმძღვანელი იყოს ქართველი, და ესეთი პირობები, იმიტომ მორბიან იქიდან ჰერეთიდან ქართველები მერე. იმიტომ მორბიან, რომ პირობები არ არის შექმნილი მათთვის. და მე თუ უქმნი შენ ეთნოს აქ ქვემო ქართლში და ხელის გულზე დავატარებ, ხო? შენ შექმენი მერე ჩემი ეთნოსისთვის მეგობრობა ორმხრივია, ხო? აი ეს არის და ეხლა ეს ჩვენი ხელისუფლება არის ამ კუთხით სამწუხაროდ ინერტული. ამაზე მე დიდი ხანია მუშაობ და მე ვიღაცები რაღაცას მაბრალებენ იქა. მე გინდათ გარეჯის თემა ავიღოთ, გახარიასა და ალიევს შორის მოხდა შეთანხმება იმის თაობაზე, რომ
კაი სასულიერო პირებიც გადასულიყვნენ იქ ელოცად. ესეც არ სრულდება. მერე კიდე ეს საკითხით საზღვრის დემარკაცია არ მომხდარა ჯერ ხო იმ ტერიტორიაზე. მომეცი უფლება გადავიდე იმ ჩიჩხიტურში რა ტანკით ხო არ შევდივარ რა. ჩვენ როდესაც ეხა რახან ამ თემაზე წამოიწყო საუბარი, ბევრი რამე ხა იცი რა ესეთი ამოკიდევა არ შეიძლება რა. შენ მეგობარი თუ ხარ არ არის ეს მეგობრობა. აი ხაც წავიდეთ აბა გარეთში გადავალ ჩიჩხიტურ. რატო არ უნდა გადამიშვა მე სალოცავში ვერ ხვდები მე. რატო არ უნდა მივიდე? აქ კიდე მემორებ ქვემო ქართლში თქვენს კარგად იცით ყველანაირი პირობა აქვს მათ შექმნილი და მეჩეთზე იხსნება და მე რატომ მიქნი პრობლემაზე ამიტომაც არის ჰერელების ჯავახეთში ჩასახლება კი არა მე თუ მკითხავ პირიქით ჰერელებს პირობები უნდა შეუქმნათ რომ იქ იყვნენ იმიტომ რომ ეხა გასაგებია ამჟამად არის ეს ტერიტორია აზერბაიჯანის შემადგენლობაში მაგრამ ისტორიულად ეს საქართველოს ნაწილი იყო ხო ვიცით არა ესეც ხო ხო და ამიტომ მე პირიქით საქართველოს ხელისუფლება მე არც ერთი ჰერელი არ მინდა რომ წამოვიდეს იქიდან და არც არავის არ უთქვია ხა მე არ ვიცი თქვენ ვიღაცა სულელმა რაღაცა დაწერა რომ ჰერელები პირიქით 12-13000 იყვნენ რაღაცა საბჭოთა კავშირის დღეს რამდენი არც ვიცი უკვე ხო და პირიქით იქ წამოსვლაზე კი არ არის ლაპარაკი ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ იქ ისინი გამრავლდნენ და უფრო მეტნი იყვნენ ამაზეა რა ვინ რა სისულელია მაგათ იმაზე არავის სერიოზულად არ უთქვია და ამა ეს საკითხის თუ ჩვენ გული შევტკივა იმ რაღაცა ურთიერთობებზე ხა თქვენ რაცა თქვით ამაზეც უნდა გაუსვათ ხაზი ხა მეგობრობა თუ რაღაცა თუ ლაპარაკობთ ორ ქვეყნის მეგობრობაზე მეგობარს ისიც უნდა უთხრა ძმაო მე მეგობრობა არ არის სამხრივი რა მე თუ შენ გიქმნი პირობებს შენ ეთნოს ჩემ ეთნოსაც პატივი ეცი ხო რა ვიცი მეთანხმები თუ არა არ ვიცი მაგრამ მე ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობ დიდი ხანი ამაზე ვსაუბრობ და მუშაობ და სამწუხაროდ აი გასაგებია რომ ხელისუფლება ინერტული არის მაგრამ მათაც რაღაცნაირად უნდა შეუქმნან ქართველებს იქ პირობები აი ხომ ხედავთ ბატონო ნიკოლოს როცა მე დავიწყე ადამიანების რესურსებზე საუბარი და იმაზე ვინ როგორ მსჯელობდა ეხლა ჩემი არა თქვენ რახან დაიწყეთ ბატონო არა ბოდიში ეს არა ერთი წამით ჩვენ დროში არ ხართ შეზღუდული მე თქვენ ხო დროში არ გზღუდ თქვენ რახან დაიწყეთ იმაზე საუბარი რომ აი იქო ესო მოექცნეთო ინგილოები იქცნო მაშინ თუ ამას ვიტყვით მე ალბათ თქვენ იტყვით მაშინ ისიც უნდა ვთქვათ რატო წამოვიდნენ იქიდან ქართველები ჰერეთიდან მაშინ ისიც უნდა ვთქვათ რომ რატო მოექცნენ ამ აზერბაიჯანული გავლენის ქვეშ იქ რომ არ იყოს ისეთი პოლიტიკა შექმნილი როგორიც არის მაშინ არ მოექცნებოდნენ და ქართველებად დარჩებოდნენ არც ერთ აზერბაიჯანელს აქ შეიძლება 1000 ერთხელ ვიღაცას გვარი თუ აქვს გადაკეთებული მაგალითად მე არც ვიცი არც გამიგია რომ აზერბაიჯანელს ვინმეს გადაეკეთებინოს გვარი და არც არავინ ითხოვ და იქ ეხლა თქვენს კარგად იცით ეხლა რომ რაღაცა არ არის სხვა ისეთი სიტუაცია იქ არა და ამ პრობლემებზე ვლაპარაკობ ჩვენ უკვე და ამიტომ თქვენც თუ ამბობთ ისიც თქვათ რატომ არის ეგეთი სიტუაცია იქ და რა არის მიზეზი იმისა რომ ქართველები მოდიან ქართველები რო კარგი რო იყო სიტუაცია არ წამოვიდოდნენ თუ ყველგან აზერბაიჯანში ყველგან ეკონომიკური ბუმია და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას რო ვლაპარაკობ ბევრი ამ ჩემ ნათქვამს ცუდად იყენებს მე მოსურნე ვარ იმისა რომ კეთილმეზობლური ურთიერთობა გქონდეს აზერბაიჯანთან ბევრი მეგობარიც ამყავს მაგრამ მეგობრობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ არის ორმხრივი მე თუ შენ ეთნოს პატივს ავცემ და არავინ არ მიდის აქიდან ყველა პირიქით მრავლდებიან შენც უნდა შექმნა პირობები იმისი რომ ჩემი ეთნოს იქიდან არ გამოიქცეს აი ეს არის ელემენტარულია ხო მაგაში გეთანხმებით სწორედ მე ხა ვიხილავ ყველა იმ საკითხს როგორ მსჯელობს ჩვენი საზოგადოება ანუ როცა ჰერეთის და საინგილო საკითხის ამბობდნენ რომ ჩვენ გამოგვეყენებინა რაიმე რესურსად გარედან შემოყვანილი ანუ საქართველოს გარედან შემოყვანილი რესურსად სწორედ თქვენი განმარტება კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ეს არ არის რესურსი არა არ არის ჰერეთიდან არ არის მაგას თავი მე პირიქით ჩვენ უფრო პროგრამა უნდა გქონდეს რომ იქ დავეხმაროთ ადამიანებს და ხელისუფლება უნდა ადგეს იქა და მაგრამ ნუ არის პრობლემები მე კვაჭანტირაძე იყო მაშინ საქართველოს ყავს ესეთი კომიტეტია კავკასიის ხალხთან ურთიერთობის კომიტეტი და ბოდიში და აი ნუ პრობლემები გვაქვს იქიდან ამბობდა რომ რაღაცა ვერ მიგვაქვს წიგნები რაღაცა არის პრობლემები იქიდან მხრიდან არის პრობლემები ჩაკეტილია საზღვარი მაგალითად კიდე ამ კორონავირუსის მერე და რაღაცა და 1000 ნიუანსები არის ხო და მე შედალოცვილო მე რომ
ამაზე ვლაპარაკობ გარეჯზე და იმაზე. შენ იქ ხო აზერბაიჯანში მედია თავისუფალია. შენ მე ამის გამო უნდა დამაბრალო ის მე რომ მე აქ სომხურ ინტერესებს ვისაუბრე. რა შვაშია ესა? სომხეთის აგენტებად გამოგვაცხადეს მე დიმიტრი ლორტკიფანიძე ისა რა ქვია შალვა ნათელაშვილი ჯონდი ბაღათურია იმის გამო რომ გარეჯს ვიცავდით. ეს ნორმალური არის. აი შიზოფრენის მეხუთე სტადია არ არის? ეს შეიძლება სახელმწიფო თქვას? მე რომ გარეჯს ვიცავ, მე რომ ჩემ ჰერელებზე, მე ჩემი თერელები გულით სიღრმემდე მტკივა და მისი ცრემლები მე მახჩობს. და იმიტომაც ლაპარაკობ რუსულ-ქართულ ურთიერთობის აღდგენაზე აქ 95% რომ ეგ პრობლემა ვერც ჰერეთის, ვერც გარეჯის და ვერც დემოგრაფიული ვერ გადაწყდება რუსეთთან ურთიერთობის გარეჯი, იმიტომ რომ შენ რო სუსტი ყავს, სუსტი ხარ, ყველა გადაგივლის. ამის ნათელი დასტურია იმის გარეჯის, აი თქვენ არ ვიცი ხა მოგწონთ ის სიტუაცია რომ ჩვენ არ გვიშვებენ ჩიჩხიტურში, არ გვიშვებენ მაგალითად იქ სალოცავებში, რომლებიც არა, და ვერ გავიგე, მომეცი საშუალება ვილოცო რა ტანკით ხო არ შევდივარ არა? ეს არის მეგობრობა? სანამ დემარკაცია მოხდება საზღვრის, მომეცი საშუალება ვილოცო ჩემს მეორე იერუსალიმს ეძახიან ამ იმას დავით გარეჯს და 6000 გარეჯიერი ბერი დაიღუპა. ხო უნდა იცოდე ესა. და ყველაფერს რომ ალბანურ ძეგლებს არქმევენ კიდე. თურმე ალბანური ძეგლი ყოფილა კახში, ეს წმინდა გიორგის ეკლესია ალბანური ძეგლი ყოფილა თურმე ის რომ გარეჯია ეს ხო არ შეიძლება ბატონო. თქვენ უფრო კარგად იცით მესმის თქვენ ეხა თქვენ დიპლომატიურ რაღაცა გარკვეულ იმას იჩენთ მაგრამ რაღაცა ჩვენც უნდა ვთქვათ ეხლა ბოდი თავში რო ჩაგარტყამენ ბოდიში და თუ არ ამოიღებ ხო მას მეორეჯერაც ჩაგარტყამენ თავში მაშინ ხო? და ის რო ეხლა ეს თემა რასაც თქვენ ბრძანებთ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ გამოვედით იმ გარკვეული ადამიანების გამონათქვამებიდან რომლებიც ამბობდნენ რომ საინგილო ჰერეთი ჩვენ შეგვიძლია რაღაც ადამიანის რესურსებად გამოგვეყენებინა. ნუ არ მომისმენ ეს გასულელმა თქვა ეთქობა. აი ეს როგორც რესურსი ვერ გამოვიყენებთ მე გადავახლებთ მაგ გამორიცხულია გარეჯზე გადავალ ანუ ამას როგორც რესურსს ვერ ვიყენებთ იმიტომ რომ ქართული მოსახლეობა იქ რომელიც არა ერთ რამეს კითხვას დაგისვამთ ბოდიშ აი თქვენ თვითონ თვლით თუ არა რომ პირადად თქვენ თან უფრო კარგად იცით ეს სიტუაცია გუბერნატორი თვლით თუ არა რომ ჰერეთში მაგალითად ქართველების უფლებები ირღვევა და რომ აზერბაიჯანს ხელისუფლებას მაგალითად აქვს სამუშაო ამ მიმართულებით თვლით ამ ყველაფერს მე გეტყვით მე ვთვლი პირველ რიგში იმას ჩვენ არ გვაქვს არანაირი სტრატეგია ამ მოსახლეობის მიმართებაში და ამის გამო ჩვენ მივიღეთ ის სავალალო შედეგი ჩვენი ინტერესიდან გამომდინარე რაც ჩვენ გვაქვს და რასაც თქვენ ბრძანებთ ჩვენ როგორ დავუყურო ჩვენ ახლა ვიხილავთ ჩვენ იმ სტრატეგიას მე რა დამაბრალეს იცი ამ ნაძირლებმა ზოგიერთმა აზერბაიჯანულმა გამოცემამ ნიკოლოზ ჟავანაძე გამოვიდა და სომხეთის გენოციდის აღიარება მოითხოვა იდიოტები არიან ერთ-ერთი კალიბრ არის ჟურნალისტი გამოცემა აი სუფთა სულელები ცხოვრებაში არ მithქვია ეგეთი პატრიოტ ალიასმა თქვა ისაო გენოციდი ვაღიაროთ აი ესეთი უმსგავსოება მოდის იქიდან რა და ჩვენ რომ გასაგებია ჩვენ დოქტრინა და ის არა გვაქვს მაგრამ ისიც ხო უნდა თქვა რომ არ მეკცევი კარგად ძმაო მე შენ არ მეკცევი იქა ნიკოლოზ იცით რა არის მოდით ჩვენ ახლა ეგ ისეთი თემა ეს როცა არგუმენტი შეიძლება არ გქონდეთ ესეთი დაგაბრალეს და ახლა ვიღა ჟურნალისტმა რამე თქვა ეს სახელმწიფო პოლიტიკა არ ამგონია ჩვენ მე ერთ რამეს გეტყვით ბატონო თქვენს კარგად იცით მე აზერბაიჯანის პრეზიდენტ დიდ პატივს ვცემ ის ქვეყნის პატრიოტი არის ეხლა ის რომ ჩვენს მიმართ არიჩენს სწორ მიდგომებს გარეჯთან დაკავშირებით ერეთა ეს სხვა არის მაგრამ მე მას პატივს ვცემ რომ თავისი ქვეყანა უყვარს მაგრამ ისიც ფაქტი არის რომ იქ აზერბაიჯანში მედია თავისუფალი არ არის ოდესაც იქიდან მოდის ესეთი შეურაცხყოფელი სტატიები თან ჩვენ არ გვაქვს ამ ქვეყნის მიმართ არანაირი რაღაცა ისეთი ცუდი განწყობები მეზობელია შენი და ვერ გადაიტან ამ ქვეყანას იქით ხო მე არ ვიცი მაგალითად შევარდნაძის დროს წითელ ხიდთან 300 გექტარი მიწა ვაჩუქეთ ჩვენ აზერბაიჯანს თქვენს ხო კარგად იცით და დაუბრუნდები მაქსაკიც ხო და ჰექტრობით მიწებს გაჩუქე ბიჭო და რაღაცა შეცხო უნდა გაითვალისწინო ეს და მე აქ რაღაცა იმის გამო რომ გარეჯს ვიცავ და იმის გამო და ეს მარტო მე ჩემზე არ არის ყველაზეა და ის რომ სტრატეგია რაღაცა რახან შევეხეთ მე საერთოდ არ ვაპირებდი სიმართლე რომ გითხრა ამ თემებზე საუბარს დღეს მაგრამ რახან თქვენ აი შეხვედით ჰერელებიო რაღაცა ისო მაგიტო მომეცადა მე ეგ თემა ბოდიში ვიხდი მე ეგ თემა როცა საერთოდ დემოგრაფიულ საკითხს ვიხილავდი
განვიხილე იმის გამო რომ ბევრმა ისე მიმოხილველმა ამ სტატუსთან დაკავშირებით თემა დააყენა და მე სწორედ თუ დააკვირდით მე ვშიფრავდი და ვამბობდი რესურსების თვალსაზრისით არის თუ არა ეს ის ადამიანური რესურსი რომელიც შეგვიძლია საქართველოს გამოვიყენოთ ეხლა ამან აი ეს არის თემა თქვენ დამეთანხმეთ ეხლა თქვენი რეაქცია სწორედ ეს იყო რომ ეს როგორც ადამიანური რესურსი არ არის ვეთქვი კიდევ ერთხელ გავიმეორებ რატომ და თქვენ დასმულ კითხვასაც გარეშთან დაკავშირებით და პრობლემასთან დაკავშირებით გიპასუხებ ესე იგი არ არის იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ქართული მოსახლეობა რომელიც ქართული გვარებით არიან და მეტყველებენ ქართულად ძირითადი მოსახლეობა უკვე საქართველოში წამოსულია უამრავი მეგობრები მაგარი ხალხი არიან და ძირითადად არიან წამოსული ის ნაწილი რომელსაც ინგილო ქვია და მუსლიმები არიან ისინი მოდით პირდაპირ თქვათ გააზერბაიჯანდნენ იმიტომ კი არა რომ აზერბაიჯანები ცუდი არიან იმიტომ რომ იქ ისეთი სიტუაცია იყო შექმნილი მათ ქართული სკოლები არ აქვს სახში ლაპარაკობენ ქართულად ძირითადად ისინი არიან აზერბაიჯანის ესე იგი ჩართული პროცესში რელიგიაში აქტიურები არიან სხვათა შორის რელიგიაში საკმაოდ თავგამოდებულები არიან და ამიტომ მათ უკვე აი ის მომენტი რომელიც ჩვენ ისტორიას ხშირად ხას უსმევთ რომ ჩვენ რაღაც ქართული ერთიანობა გაგვაჩნია ის ფაქტიურად მოშლილია და დასუსტებულია ეს რატომ არის ეს ჩვენ აზერბაიჯანს კი არ უნდა დავაბრალოთ ეხლა ჩვენ როცა ვაპარაკობთ ჩვენს ეროვნულ სტრატეგიაზე მათ შორის აი დემოგრაფიული მე ერთი წამით რატო არ უნდა სოკარი აქ რო მარნეულში სკოლა ერთი წამით მაგრამ მე გეტყვით ჩემ აზრს არა სოკარი თუ კი მარნეულში მაგალითად აზერბაიჯანულ სკოლას ააჟე ერთი სკოლა ქართველებს აუშენე შედალოცვილო იქა და რატო არ უნდა დავაბრალო იქ რო სკოლაში წიგნები ვერ შედის როდესაც სკოლა გაურემონტებელია როდესაც ეკლესია მარტო გიორგობას იხსნება აბა ვის დავაბრალო ეხლა იქ რა საქართველოს ხელისუფლება ხო არ აკონტროლებს იქ სიტუაცია აბა ვის დავაბრალო მაშინ მე ესა იქ რო პრობლემები ეკვდება სოციალური ეკონომიკური ქართველებს ჩვენ თვითმართველ ამბობთ თვითმართველობისო საქართველოს როგორ ერთი ქართველი არ უნდა იყოს საკრებულოში ერთი ქართველი არ უნდა იყოს მე იქაურო სახელი იყოს ძალიან მცირეა მოსახლეობა და იმიტომ არ არის მცირეა არა როგორ არ არის კაცო ხარ რაც არის კახში მცირე არის ნიკოლოს გავიგე მაგრამ ხო უნდა იყოს არა რამდენი არის არა მასე მომისმინეთ მასე უმრავლესობა ჩვენ ვართ ქართველები მაგრამ პარლამენტში ყოველთვის არის აზერბაიჯანიდან აზერბაიჯანული ეთნოსიდან სომხური იმიდან წარმოდგე ერთხელ გინახია თქვენ ვინმე ყოფილიყო როცა კარგად იყვნენ მართლმაში ხო არის ეგრეთ როგორი მომენტია სურვილი ერთია რეალობა მეორე თუ კი ავიღებთ ეხა რეალობას შევხედოთ სურვილი მე იმდენი მაქვს ყველაფერს ვერ გეტყვი არა იგივე როგორ რა მომენტია მოდით რეალობა ვთქვათ რეალობა რა არის მიახლოებით თქვა ეხა ზუსტი ციფრი არ მახსოვს მაგრამ შეიძლება კახის რაიონში იყოს ერთი 20000 არც კი იქნება მაგრამ მიახლოებით დავუშვათ 20000 და აზერბაიჯანელი არის 150000 ჩვენთან არის ხვაობა არის არა ეს არის რეალობა ეს სურვილი სხვა არ ეხა გეტყვით სურვილთან დაკავშირებით მე ვიზიარებ თქვენ სურვილს და უფრო მეც ვიტყვი ბევრი რაღაცის გამო თავს ვიკავებ მაგრამ გეტყვით აზერბაიჯანთან რა პრეტენზია უნდა მქონდეს აზერბაიჯანს აქვს თავისი ეროვნული გეგმა, სახელმწიფოებრივი მიდგომა და აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ მის ტერიტორიაზე მაცხოვრებლები იყვნენ ასიმილირებულნი და მიაღწიეს ამას. მიაღწიეს. ფაქტი ხო არის. ამას აზერბაიჯანი აკეთებს რატო? იმიტომ კი არა ჩვენთვის მისთვის აკეთ თავისი სახელმწიფო მიდგომა. ჩვენ არ გვაქვს ეს მიდგომა, არ გვაქვს სურვილი, რომ ჩვენთან მაცხოვრებლები იყვნენ ასიმილირებულნი. გვაქვს ვაკეთებთ ამას, შეგვიძლია ეს გავაკეთოთ შორს გათვლილ პერსპექტივაში. გაგვიკეთებია? მცირედ გაგვიკეთებია. რა თქმა უნდა, გვაქვს ამის სურვილი. ვერ გავაკეთებთ. იმათმა გააკეთეს. ეხლა მოდი დავსვათ, ვინ არის ცუდი, ხო? ეხლა ამის გარჩევა შორს წავიყვანს. აქ არის ბევრი დამამთავრებინეთ ნიკოლოს გადავერეთ. ეხლა ჩვენ დავაკელით ხელი, ერთი რომ იქ კახის მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა ფაქტიურად საქართველოში გადო ეხლა ამას ვერ აუგრძალო, მაგრამ ჩვენ ვერ ვიმუშავეთ აზერბაიჯანთან შედარებით, ვერ ვიმუშავეთ. არგუმენტები ვერ დავდეთ. საქმით ვერ წარმოვიჩინეთ ჩვენი თავი რომ გაგვეკეთებინა. ეხლა გადმოვალ ერთ თემა თქვენ გამახსენეთ ხო ჩვენი სისუსტეა იმათი სიძლიერეა რა უქნა უნდა ვაღიარო არ მომწონს ეს მაგრამ ფაქტი არის ხო ჩვენ აი ესე დღეში ვარ თელ საქართველოში
აკაკუნებენ ძალიან ბევრი წერენ რაღაცეებს, როცა პრობლემა დადგება და რატო ვამბობ, იცი ეხლა გამახსენდა უბრალოდ ვიღაცები წერდნენ იქ და მე პასუხიც გასცეს და მომეწონა რომ წადიო ერთი ეუნება რა იმაზე. ატყდა ეს საკითხი როგორ დააყენეთ თქვენ და გაცარიელებული ესე იგი ჯავახეთში კაცი წერს თუ გიყიდიო მიწას და წადი ცხოვრე იქაო. ჩაიგდო ენა იმ წუთში. მაგალითი მოვიყვანე. ანუ იმაზე კლავიატურაზე კაკუნით ძალიან მაგრები ვარ ჩვენ. ეხლა თქვენ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი თქვით. აი ერთი მნიშვნელოვანი საკითხი თქვით, რომ იქ 300 ჰექტარი არ ყოფილა ეგეთი რაღაცა, მაგრამ გარკვეული ნაწილი წითელ ხიდთან იყო მართლაც გადაცემული, როცა წითელ ტრასეკას გეტყვით. არ მახსოვს, შეიძლება 40 ჰექტარი იყოს, 300 არ ყოფილა. რამდენი თქვენ თუ მაშინ თქვენ გუბერნატორი იყავით, უფრო გეცოდინეთ. ხიდი რო გაიხსნა ტრასეკა ადრე ხო წითელი ხიდი იყო ძველი ხიდი აგურის ხო და რამდენი გადავეცით აზერბაიჯანს რამდენი გადავეცით მე თუ არ ვწდები 40 ჰექტარი მახსოვს მე 40 ჰექტარი პატარა არის აცალეთ მათქმევინეთ და გაგახსნეთ ეხლა უყურეთ რა ხდებოდა მნიშვნელოვანი არა მამუკარეშიძე თქვა ბოდიშთ რომ მამუკარეშიძემ არ ვიცი რა თქვა გეტყვით ეხლა რა ესე იგი რა ხდებოდა როცა ტრასეკას ხიდი გაიხსნა მე რომ არ იცით ეს მე მithქვამს და ეხლა მაგას მიაქცეთ ყურადღება. ტრასეკას ხიდი რო გაიხსნა, ეს ტრასეკას ხიდი მთლიანად ჩვენ ტერიტორიაზე არის მოქცეული. მთლიანად. იქით წითელი ხიდი ძველი რო იყო, როგორც კი გადახვიდოდი აზერბაიჯანის საზღვარი იყო იქ. და ტრასეკას ხიდი მთლიანად იყო და ადგილი საბაჟოს მოწყობისთვის მაშინ აზერბაიჯანს არ ქონდა და თხოვნით მომართეს საქართველოს ეს მახსოვს ეს საკითხი, რომ გარკვეული ტერიტორია მიეცათ იმისთვის, რომ საბაჟო ტერმინალი თანამედროვე მოეწყო ჩვენთან გაკეთდა, მათ არ ქონდათ ამის საშუალება. მე როგორც მაშინ იყო უკლება საგარეო საქმეთა მინისტრი, კომისიას ხელმძღვანელობდა და მახსოვს ეს კომისიის შეკრება, სადაც ეგ საკითხი წდებოდა და მაშინ დადგა საკითხი. აი მიაქციეთ ყურადღება, რომ იქ გაურკვეველი თემა იყო თქვენ რომ ჭიჭყიტურს ამბობდა ბერთუბანს, რომელიც მინდა შეგახსენოთ, დავიდგარე, იქ დადგა საკითხი, რომ ჩვენ იქ რომ მოგცემთ, იქ აი უკვე ქვემოთ იქ არც იყო საკითხი თვითონ უდაბნოს კომპლექსზე, გარეჯის კომპლექსზე, რომელიც გამოკვეთილია და იქ სტუდენტობა იქამა გატარებული, იქ ესე იგი იმაზე კი არ იყო ლაპარო, ქვედა ნაწილში გადაცემულიყო და იგივე ბერთუბანი მოქცეულიყო საქართველოს საზღვრებში. ანუ 40 ჰექტარი გაცვლა მოხდენილიყო. ხო, ანუ 40 ჰექტარი რომ მივეცით, 40 ჰექტარი რომ მივეცით. ანუ ეს სანაცვლო უნდა მიგვეყოს. მე რატო ვერ მივიღეთ? სანაცვლო რატო ვერ მივიღეთ ჩვენ? რა მივიღეთ სანაცვლო სააკაშვილი მოვიდა მერე და გადასცა აჩუქა ყველაფერი. აი ეს არის ფაქტი. ამას რატო არავინ არ იძიებს? არა, ოფიციალურად. არა, ეხლა ერთად სააკაშვილი ჩვენ ლაპარაკობთ ისევ ჩვენ სისუსტეებზე, ჩვენს მიერ გადაუწყვეტელ საკითხებზე და ვეძებთ სხვაგან პრობლემას. პრობლემა ჩვენ უნდა მოვაგოთ. დავით გარეჯზე უფრო მეც გეტყვით. ეხლა არ მინდა ამ თემებში ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ხო იყო მოლაპარაკება, რომ რუქას იპოვიდნენ 1931 წლის თუ არ ვცნებით მოსკოვიდან ჩამოიტანდნენ და კიდევ დადებდნენ იმას, რომ დავით გარეჯი შემოდიოდა ჩვენს ტერიტორიაზე, ხო? მოიტანეს ეს რუკა, საკითხი მაინც არ გადაწყდა. მე გაგახსენეთ კიდევ 1920 წლის რუსეთის ხელშეკრულება, რომელიც გაუქმებული არ არის. ჩვენ შეგვეძლო გამოგვეყენებინა უამრავი არგუმენტი და ასე შემდეგ და ამ საკითხზე გვემუშავა. თავისი სტრატეგია აქვს, თავისი გეგმა აქვს, ჩვენი გვაქვს, ჩვენ კი არ უნდა ავტეხოთ ეხლა რაღაც სკანდალი და რაღაც დაპირისპირება. მუშაობა უნდა ამას პრინციპული მუშაობის მაგივრად ჩვენ მივიღეთ ის, რომ ვიღაცა იქ საზღვრის მომწყობები გვარებიც რო იყო იქ მირებად გამოიყვანეს, რომლებაც ხელი მოუწერეს სააკაშვილის ბრძანებით ამ ტერიტორიების გადაცემა. თურმე სიმაღლეები ჭირდება თუ არა, გასაგებია. ვისვე დავებით. მაგრამ ერთი რამე არის, ის ნათქვამია, როდის გასვლია ისაო ძლიერსა სუსტანო და ეხა იცით რა არის, აი ძალა აღმარცხნავს პრინციპი მოქმედებს. ეხა მე ერთ რამეს გეტყვი თქვენ, ის რომ 40 ჰექტარი რო გადასცეს იმ პერიოდში შეიძლება და იმ საკითხის გადაწყვეტად ავტომატურად სააკაშვილი მერე მოვიდა და სააკაშვილი ნაძირალა და არაკაცი და მოღალატეროა, ამას არ უნდა ლაპარაკი, მაგრამ ოფიციალური 2003 წლის ამბებია, ეს ხდება მაშინ, ზუსტად მაშინ მერე რო გადატრიალება. სააკაშვილის ოფიციალურად დოკუმენტი რო იყოს, რომ ტერიტორიების გადაცემის აქამდე აზერბაიჯანი მაგას ააფრიალებდა. გასაგებია რაღაცა იქ შეიძლება შეთანხმება სიტყვიერი შედგა, რომ აი მოდი თქვენ ახლა გააკონტროლეთ, მაგრამ ჯერჯერობით არ ყოფილა და მე ერთი რამე არის. მე გეთანხმებით, რომ ყველა ქვეყანა უნდა ცდილობდეს იმას,
რომ თავისი გავლენის ქვეშ მოაქციოს ყველა თითეული მოქალაქე, რომ მაგალითად საქართველოში რო ცხოვრობს ადამიანი, ის უნდა იმათი მოხდეს ასიმილაცია ქართველებთან. მაგრამ დღემდე ამდენი ხანია იქ პრობლემაა ენის შესწავლის, კაცო, ის მოღალატის ძეგლი რო დგას, ჩვენ წინააღმდეგ რო ბრძოლობდა, იმისი ძეგლი ვერ მოვაცილეთ და იმ ხუდია ბორჩალოელის ძეგლი ვერ დავდგით ამდენი ხანი. ვინც მართლა საქართველოს სასარგებლოდ იბრძოდა. ეხლა ამაზე დიდ ბევრი შეიძლება ლაპარაკი, გასაგებია, მაგრამ ჩვენ ბევრწილად პრობლემები იქიდანაც აქვს. გასაგებია, რომ ხელისუფლებას უნდა კონდეს გეგმა, მაგრამ იქ ეხლა ბევრი რამე ვერ ითქმევა. მე დღეს საქართველოს სამწუხაროდ არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, სუსტია და აზერბაიჯანი კიდე გაცილებით ძლიერია, განსაკუთრებით ყარაბაღის ომის შემდგომ და დღეს გაცილებით რთული არის ოპონირება რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც პოლიტიკა არის ცვალებადი, ასევე ქვეყნების სიძლიერეც არის ცვალებადი. დღეს რო შენ ხარ ძლიერი, ხვალ შეიძლება მე ვიყო ძლიერი, მაგრამ ერთი რამე არის, რომ ჩვენ პრობლემები გვექნება იქიდან, შენ რო აქ რო ბოდიში და ამდენი შენი ეთნოსი კარგად ცხოვრობს, იქაც უნდა შემიქმნა პირობები და მე გეთანხმებით იმაში, რომ მოღალატეების ჭარბობენ ერთგულებს და ის რომ ჩვენ ეროვნული ინტერესები არ გვაქვს, სოკარზე გაყიდული ექსპერტები და ბევრი ახლა იმაზეა გაყიდული უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებზე და აი ეს არის პრობლემა ჩვენში და როდესაც გარეჯის თემა იყო იგივე ჩვენ აქ თვითონ ქართველები დაგვიპირისპირდნენ გაჩერდით რატო იმაშვებით ძაბავ სიტუაცია აი ესეთმა სიტუაციამ გარეჯზე გავჩერდით ჰერეთზე გავჩერდით იმაზე გავჩერდით ყველა გვაჩერებს და იმიტომ აი ეს სურათი მივიღეთ არ გვინა იქ ნავთობი მოგვეწოდება გაზი მოგვეწოდება ბიჭო გასაგებია მომეწოდება მაგრამ ეხლა ხო გასაგებია მაგრამ იმას ძალიანაც რონდომებოდა აზერბაიჯანს მარშრუტი არ არსებობდა სომხეთთან ომი ქონდა და იმ რა ქვია იმ ბაქო ჯეიხანის იმ და ის მილი რაც გადის ვერ გაატარებდა სხვაგან რუსეთთან არ უნდა გაეტარებინა ერთადერთი საქართველოს იყო უნდა გაევლო აქა რა და თვითონაც ხეირობს ამითი და ეხლა იცით რა მე ამიტომ ვარ მომხრე რომ მოხდეს დივერსიფიკაცია ენერგომატარებლების რომ აი მე სხვამ არ წამოგვაძახოს ეგრე რომ აი ეხლა ჩვენ თუ რაღაცას ვიტყვით მე გაზ გამოგვირთავენ მე ენერგომატარებლების გარეშე დავრჩებით აი ეს არ უნდა იყოს ეს ძალიან ფართო თემა არის და ძალიან ისეთი კიდე შეიძლება ამაზე რო ვილაპარაკოთ სიღრმე, მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ იმას თქვენ რაცა თქვით იგივე ამ ჯავახეთის თემას, რომ გამორიცხულია კი ბატონო, რომ ესე იგი იქიდან ჰერეიდნიდან და ჰერეთიდან ჩვენ შევსება მივიღოთ ჯავახეთში, მაგრამ ასევე ისე მე თუ მკითხავთ, რახან თქვენ დააყენეთ საკითხი ჯავახეთში, კარგი იქნება რომ ქვემო ქართლში ჩვენ ქართველების გაძლიერებაზე ვიფიქროთ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ იქ რა თქმა უნდა ქვემო ქართლში ჭარბი მოსახლეობაა, რა თქმა უნდა იქ უფრო ათვისებულია მაგრამ თითეული ხელისუფლება როგორც აი ვასილ მჟავანაძე მუშაობდა უნდა ცდილობდეს სადაც ქართველები ცოტა არიან იქ უნდა შევეცადოთ რომ ქართველები ბევრნი იყვნენ ოღონდ ეს არ უნდა მოხდეს სხვა ეთნოსის დაჩაგურის ხარჯზე ამაში გეთანხმები ამაში ამ პოზიციას ვიზიარებ ანუ ყველგან სადაც ჩვენ ცოტანი ვართ იქ უნდა ვიყოთ ბევრი მაგრამ აი ისევ ამ ჯავახეთზე რომ დაუბრუნდეთ გამოვრიცხეთ ხო ეს ფერეიდანი გამოვრიცეთ ჰერეთი. მოდი ეხლა გავყვეთ მაგ საკითხს. გავყვეთ აი თქვენ აი გარე იმაზე რატო არ შეიძლება მაგალითად ის რომ 40,000 ადამიანი მოვნახოთ ჩვენ უცხოეთში რა ვიცი ხა პატრიოტებიც არსებობენ ხო 40,000 პატრიოტი არ იქნება რომ ჯავახეთში პირობები რო შევხვდეთ რომ წავიდნენ იქა? მოდი ჩვენ აი მინდა გავყვეთ ჩვენ ხო თქვით რომ გარკვეული რესურსი ჩვენ თქვით ეხლა აი მოდით რაღაც პატარა რეზიუმე და გავყვეთ ერთი ფერეიდნელებზე ჩვენ არ გვითქვია რომ შეუძლებელია უბრალოდ მცირეა კი ბატონო მცირეა ხო ნუ ეს უნდა ეს ამის გამოყენების შესაძლებლობა არის ამას ეს მე ბოლოს ვიტყვით როგორ უნდა გაკეთდეს ესა ჰერეთთან დაკავშირებით ვიცით რომ იქ ამის რესურსი არ არის ფერეიდანში გარკვეული რესურსი არის მაგრამ ამაზეც უნდა ვეცადოთ ასევე თქვით გარე მიგრანტებთან დაკავშირებით ჩვენგან წასული ემიგრაცია რომელიც იყო ემიგრანტები იქ არის ჩვენ ზუსტად არ ვიცით რამდენიმე რა იქნება სურველი მაგრამ ესეც გამოსაყენებელია იქ მხოლოდ ის ნაწილი იქნება რომლებსაც აი იქ ვერ შეძლეს ფეხის მოკიდება თბილისში ბინები ვერ იყიდეს ვალები ეგ და რაღაცა გამოუვალი მდგომარეობის გამო შეიძლება ამ რესურსად განვიხილოთ მაგრამ რამდენი არიან ეს შესწავლას საჭიროებს ეს ერთი არის კიდევ სხვა თემები რომელიც აი იგივე ამ დისპუტში რომელიც ჩემს Facebook გვერდზე მიდიოდა დააყენეს საკითხი და მე მინდა ნაწილობრივ შევეხო
გიძახით რომ მოდით ავდგეთ ლაზები და თურქეთის ქართველობა არ გვინდა ბატონო ლევან ეხლა ბოდიში არა ბატონო ლევან ეხლა 1000 სისულე რა ლაზები ეხლა კარგით რა მოდი ჩვენ იცით რა რაც რეალობა არის გარე კიდე ერთხელ არა ერთი წამი ბოდიში ლაზები უნდა იყვნენ იქ სადაც არიან ჰერელები უნდა იყვნენ იქ სადაც არიან ეხლა ეს რა ქვია ფერეიდან სადაც ცხოვრობენ ეგ ეხლა მე ვთვლი რომ თუ წამოვლენ მაგრამ მცირე არ გვინდა რაც რეალობა ეხლა ვიღაცამ თქვენ ეხლა ამბობთ ვიღაცამ რაღაცა დაწერა მაგრამ რეალობა რაც არის ეხლა ჩვენ სულელების ჭკუაზე ხო არ ჩვენ უნდა ჩავასახლოთ გარე მიგრანტებიდან გარე ანუ ეს წასულებიდან ვიღაცა ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და ამაზე ვილაპარაკოთ ჩვენ ხო ეხლა მსჯელობთ რა რესურსი შეიძლება ჰიპოთეტურიც გქონდეს თუ არა ამაზე მსჯელობთ რა და ამიტომ რა ხანს ეს თემები და კამათი გამოიწვია ხო და აი გარე ყველაზე რეალური არის რომ ჩვენ არ ვიცნობთ კარგად თურქეთის რესპუბლიკის მდგომარეობას არ ვიცნობთ და ზოგს გონია რომ იქაური ქართველები ან იქაური ლაზები რაღაცა ისე თვლიან თავს რომ ან დაჩაგრულები არიან ან თითქოს აი რაღაცა იქიდან წამოსვლა უნდა და საქართველოში და აბსოლუტურად არ არის ეს გასაგებ მაგაზე არ გვინდა ეხლა გეტყვით მე ვიცნობ იქ ძალიან ბევრი ნაცნობი და ძალიან კარგი ადამიანები მაგრამ მინდა გითხრათ რომ ისინი თავის სამშობლოდ თვლიან თურქეთს. აი ვერ წარმოგიდგენთ, როცა ვეუბნებოდი და მქონდა განცდა იმისა, რომ აი საქართველო და თქვენ არას ლაპარაკობ. ეს რესპუბლიკაო, თურქეთი ჩვენი შექმნილი არისო. იქაური ქართველობა ამბობს და იქაური ლაზებიც ამბობს. როიცოდეთ, ჩვენი შექმნილია თურქეთია და კიდევ აიღეთ, აბა ნახეთ თურქულ ნაციონალისტურ პარტიებში წამყვან ლიდერებად ვინ არიან. ნახეთ ეს არის სწორედ ჩვენი ფუძის წარმომადგენლები, ლაზები და ქართლის გურჯები. ეს არის შავი ზღვის პირეთის ის არის აქტიურობენ თუკი თუ ვინმე თურქული ნაციონალისტური მოძრაობა ჩვენი რო ითქვიან მოძმე ხალხი არის იქ აქტიურები. თორე ესე უყურებენ ზოგს გონია რომ თითქოს ჩავა იქ რამდენიმე სოფელში და გაუმასპინდებიან და თურმე ესეთი რაღაცა ხდება. ეს არის ძირითადში. ეს ერთი მომენტი და მეორე ექსპანსიის თვალსაზრისით თუ გავითვალისწინებთ, ეს რესურსი ჩვენთვის გამოუსადეგარი არის. ექსპანსიის 100 მილიონიანი არის თურქეთი. წარმოიდგინეთ თქვენ. გასაგები ანუ ამ ლაზებთან დაკავშირებით. ანუ ის მოსაზრება რომ ჩვენ გავიგე მაგაზე ნუღა შევჩერდებით მაგაზე. ეს არის აბსურდი და კი ბატონო, კი. აქ იმაზე კიდევ ერთი თემა. უყურეთ, ამაზე ხო თქვით ჩვენ თურქი მესხების საკითხი და თურქი ეხლა ბატონო ლევან თურქი მესხების ჩამოსახლებას არავინ არ ითხოვს აქ. თქვენ ეხლა ვიღაცა სულელმა რაღაცა თქვა, ანუ მომისმინეთ ვერსიები, ეხლა თქვენ შეიძლება შეიძლება თქვენ თქვათ რომ ბოდიში არგენტინაში და პაკისტანში ორი ქართველი არა არგენტინა რატო თურქი არა ეხლა თურქი მესხებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს პოზიცია ეხლა ვიღაცა მოღალატე ქართველისგან განსხვავებით მოღალატე პოლიტიკოსი ვინმე თუ არსებობს თურქი მესხები საქართველოში არ უნდა ჩამოსახდნენ ეგ არის 2x2 4 იმიტომ რომ თურქი რო ეწოდება უკვე всё დამთავრებული ეს ამბავი არ არსებობს მაგათი ჩამოსახლების მე მინდა მაგ საკითხზე თქვა ჩემი მოსაზრება თქვენი მოსაზრება მინდა თქვენ თვლით რომ თურქი მესხები უნდა ჩამოსახდნენ მოკლედ გეტყვით იმიტომ რომ ეს საკითხი ეხლა როცა ვამბობთ რომ ვიღაცა სულელი რამეს იტყვის ჩვენი საზოგადოების ნაწილი შედგება ესეთი ადამიანებისგან და მათაც მინდა რომ მოისმინოთ პასუხი მიიღონ ყველა საკითხზე თურქი მესხების ეხლა ისტორიული ფაქტორი რო ავიღოთ ხო ძალიან მცირე ნაწილი იყო ასახლებული თურქი მესხებისგან რომელიც შუა აზიაში სტალინის დროს გადაასახლეს ეხლა ძალიან დიდი გავწვით ბატონო ლევან დროში შეზღუდული ვარ ეხლა ჩვენ თუ ასე ძალიან დეტალებში წავალთ ეს გასაგებია დეტალებში არ მინდა მე ამას 5 საათიანი გამოვა ამიტომ კი ბატონო მოკლედ თქვით მაშინ რა თურქ მესხებთან დაკავშირებით ხოდა ვიცახი თურქ მესხებთან პრომეტი დრო დავკარგეთ ამაში ესე იგი ეს ხალხი იყო გადასახლებული იმიტომ რომ მაშინ საბჭოთა ეს რა ქვია საბჭოეთი სტალინის ხელმძღვანელობა თვლიდა რომ თურქეთის ესპანსია იყო მოსალოდნელი და ეს იყო სახიფათო ელემენტი მე იმას კი არ ვიცახი რომ ეს ხალხი დაჩაკრეს და აასახლეს მაგრამ შინაარსი ეს იყო ეს ერთი მეორე ძალიან მშრომელი ხალხია მაგათაც ვიცნობ მინდა გითხრათ და ისინი დღეს აი აღისკას ეძახიან მაგათ რო თქვი აღისკა ანუ მესხეთელებს ეძახიან აღისკა თურქულად ესე ქვია რა და ეძახიან და ძირითადი ნაწილი თურქეთში დაბრუნდა მოქალაქეობა მიიღო ნაწილი რუსეთში დასახლდა სტავროპოლისა და კრასნოდარის მხარეში ნაწილი ამერიკაში წავიდა ასე რომ ის ნაწილი აღარ არის უკვე და ის მცირე რაოდენობა რომელიც ქართველები მაგას ქართულად მოლაპარაკები იყვნენ ისინიც გაქრნენ ანუ ესეც აღარ არის რესურსი და თან კიდე თუ კი გავითვალ
ვითვალისწინებთ ჩვენ საიდან ველოდებით ექსპანსიას, ეს მომენტი აქტუალური საერთოდ არ არის, რაც ჩვენ ახსენებთ. რომც იყოს რესურსი ჩვენ მე მაგალითად რომ ექსპანსია საიდანაც ველოდებოდით ნიკოლოს, ამათი გამოყენება როგორც რესურსი არ შეიძლება არა თვითონ ძალიანაც უნდათ ბატონო ლევან თვითონ ეხლა იქ არ არის სურველი აბასად არის. როგორ არ არის კაცო აი დღესაც იკლავეთ თავს როგორ იქ შეხვედრა რო იყო ჩვენ 1000-ჯერ ვაჩვენეთ ერდოღანთან ეს ყოველწლიურად თუ არა ზაღხშირად იმართება აი მესხების შეკრებები ის ერდოღანის ცნობილი ლექსიც ჩვენ ხშირად უშვებთ ამას როდესაც ერდოღანმა ეს ლექსი თქვა მესხეთზე რომ კлау აგიზგიზდება იმედი მაქვს იქ და რაღაცა და იქ ნუკრიშვილი გაირბენს და რაღაცა და მესხებს დღესაც აქვს ძალიან თურქ მესხებზე მაქვს საუბარი სურვილი დაბრუნების ეხლა ამ ეს ყველამ კარგად ვიცით რა ისინი ბრძოლობენ ამისათვის და საერთაშორისო ევროსაბჭოს მიმართულებით და ამას ბევრი მოღალატე ქართველიც უწყობდა ხელს მაგრამ მოდი არ გვინათ ამაზე გამორიცხულია ეხლა რაც ჩვენ გადავიდეთ იმას ამიტომ გითხარით რომ ჩვენ როცა ვითვალისწინებთ საიდან რამე საფრთხე ხო მაგრამ აქ ეხლა ჩვენ გვყავს უფრო მეტი ქართველი შეიძლება გარეთ ცხოვრობდეს ვიდრე მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს გარეთ ჩვენი ეტე რო წახვიდე მაგალითად საფრანგეთში საბერძნეთში შეიძლება საქართველოს გეგონოს თავი რუსეთში რამდენია კიდე ხო და ეხლა საბერძნეთში საფრანგეთში და ამერიკაში და გინაისზე პატრიოტი ქართველი არ მომსპარა და 40000 ოჯახი როგორ შეიძლება სახელმწიფომ თუ შეექმნის პირობებს წავიდეს და იცხოვროს აი ამაზე მაქვს მე საუბარი რომ მე რატო უნდა ჩამოვასახლო იგივე სირიელი დევნილი როცა შემიძლია ქართველი ჩამოვასახლო ზეგი ჩვენ ამოვწურეთ თურქი მესხების საკითხი რაც ჩვენდანები იკრიბებიან ერთს დავამატებ იკრიბებიან იმიტომ რომ ეს არის თურქეთის რესპუბლიკის ინტერესი რომ ეს საზოგადოება იქნეს გამოყენებული და ამიტომ როგორც რესურსი ჩვენ ამას არ განვიხილავთ არა ჩვენ მივყვებით ახლა ცოტა მეცნიერულ მომენტებს ვთავთ ხო ჩვენ რა თქვით ახლა მიგრანტების რესურსზე კიდევ რა შეიძლება იყოს კიდევ არსებობს გარე არაეთნიკური რესურსი. არსებობს ეგეთი მცნებაც და მინდა გაგახსენოთ ეხლა ზოგს ისე წარმოვიდა რატო აი ყივჩაღების ჩამოსახლება მაშინ სხვა დრო იყო არაფერი სხვა დრო არ იყო ვის უნდოდა ყივჩაღების ჩამოსახლება დავითმა აბა ნახეთ მაშინ ისტორიული კვლევები რომელი დიდებული და რომელი ერისთავი და რომელი ის თქვათ წარჩინებული რას ამბობდა საშინელი წინააღმდეგობა იყო არა ადგა და შემოიყვანა იმ კაცმა და ზოგი უკან დაბრუნდა ზოგი ასიმილირებული იქნა ზოგი სხვათა შორის მინდა გითხრათ დღეს რომ აზერბაიჯანელებს ვეძახით ჩვენ ვეძახით საკმაოდ დიდი ნაწილი უბრალოდ ისლამი მიიღეს თურქულენოვანი შემოტანილი მიიღეს ისლამი და აზერბაიჯანელებად დაწერეს მერე სტალინის დროს ისეც თორე ეგ ცოტა სხვა რაღაც მომენტებია რა ამიტომ ჩვენ გვაქვს გამოცდილება საქართველოში უცხო ეთნიკური ჯგუფის შემოყვანისა და მათი განვითარების თემა მე როცა ვიხილავ ერთი წუთით რა ჩვენ როცა ვიხილავთ ყველა რესურსს ესეც ერთ-ერთი თემა ამას გამოვიყენებთ თუ არ გამოვიყენებთ კი არა ესეც არის თემა რომელიც გაჭირვების დროს შეიძლება ესეც გასაგებია მაგრამ მე აი ხო შეიძლება ჩვენ გადავდივართ მეორე მომენტში ჩვენი გადაცემა ის არ არის რომ ეს მონოლოგის რეჟიმში არ ვლაპარაკობთ აქ მე არ ვითვლები ახლა აქ ჩვენ ცოტა სხვა ტიპის გადაცემა ანუ ყივჩაღები რო ჩამოასახლა დავით აღმაშენებელმა უმრავლესობა ბრძოლის ველზე გაწყდა და ბრძოლაში მონაწილეობდა და ეგენი უფრო ყაზახეთიდან არიან მაგენი წინაპრები აი მე მაგალითად ხშირად ყოლია მეგობრები ყაზახეთიდან და იქ მათი ფუძე არის ყაზახეთიდან აი ყივჩაღების და ყივჩაღების თემა ცოცხალი ძალა ჭირდებოდა დავითს ამ ბრძოლების დროს და ამიტომ ჩამოასახა ჩვენ ეხა ვერ გავიგე ამ სირიელებს ომისთვის ჩამოყავს თუ რა ხდება ანუ ეგ მოტივი მე ხა შეიძლება თქვენი პოზიცია გამოგაშ მაგრამ ყივჩაღების შედარება სირიელებთან მე პირადად არ მიმაჩნია სწორად იმიტომ რომ ისინი ჩამოვიდნენ იმიტომ რომ მათ უნდა მიეღოთ მონაწილეობა ბრძოლებში რომელიც ქონდა დაგეგმილი დავითს ქვეყნის გასაერთიანებლად და ეხლა ჩვენ თუ სირიელებს იმიტომ მოყავს რომ აქ შევადაროთ რაღაცა ყივჩაღებს შედარება აი ცოტა სხვადასხვა ცასა და დედამიწას შორის არის არ ვიცი ალბათ ნიკოლოზ თქვენ იმ დიდებულთა შორის იქნებოდით რომლებიც ყივჩაღების შემოყვანის წინააღმდეგი იყო ალბათ ამას ხომ რომ ვიძახი მე ვერ გეტყვით რომ ერთი წამით მე არ ვიქნებოდი წინააღმდეგი მაშინ იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდებოდა ცოცხალი ძალა მაშინ მე რო ყოფილიყავი დავითის დროს მეცხოვრა მაშინ მეცხარს დაუჭერდი იგივე იმიტომ რომ მაშინ ცოცხალი ძალა ჭირდებოდა ქვეყანას და მაგიტო მაშინ ყივჩაღების გარდა სხვა ჯვაროსნებიც მონაწილეობდნენ იმ დიდგორის ბრძოლაში და ყივჩაღებიც მონაწილეობდნენ
მაგრამ ერთი რამე არის, ეხა სხვა სიტუაცია არის, ჩვენ ეხლა თუ იმისთვის შემოყავს ეგენდი რომ ომებს საქართველოს არ აპირებს და არც აქვს მაგის საშუალება. ეგ გამორიცხულია, ხო? ის შემოვიდა ომებისთვის, რომ ომებში ყოფლილიყვნენ ჩართულები და ამიტომ ვიძახი, უადგილოა შედარება მეთქი. ჩვენ დღეს დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს გამოსასწორებელი, თორე ომით საქართველოს ვერავის ვერ დაამარცხებს აქ. ისეთი სიტუაცია გარჩევა. თქვენ გეთანხმებით, არ ვიცი, ხა თქვენ თუ აპირებდით სერიელების შემოყვანა, სხვა საკითხია, მაგრამ სერიელების ცემა განიხილებოდა იმ ჰიპოთეტურ მე არ ვაპირებდი, მე როდის ვაპირებდი. მე როგორ ვაპირებდი, მე როდის ვაპირებდი სერიელების შემოყვანას. აბა არ ვიცი, ხა სერიელების შემოყვანა ჰიპოთეტური რესურსი, წინააღმდეგი ვარ, პირიქით, თქვენ განიხილეთ, თქვენ დასვით საკითხი, სერიელები ხო არ შემოგვეყვანო. მე ვიძახი კატეგორიულ, მე ვამბობ კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, რომ სერიელი დევნილებით შემოვიდეს. მე ვამბობ, რომ შემოვიყვანოთ ის როცა ვიხილავთ, უკვე კითხვა მინდა დაგისვათ. როცა ჩვენ ვიხილავთ მეცნიერულ დონეზე ადამიანების რესურსს და რომელიც არსებობს ერთ-ერთი ჰიპოთეტური ვარიანტი, რაღაცა სხვა ეთნოსის განხილვა, თქვენ მეცნიერების წინააღმდეგი ხართ თუ თვითონ ამ თემის წინააღმდეგი? ეს მეცნიერებმა ვითქვა, რომ ერთი წამის რომელმა მეცნიერმა თუ არა ჰიპოთეტურად რაიმე რომელმა მეცნიერმა დადო დასკვნა აზორ თოთაძეს დადო დასკვნა რომ ჩვენ არა გვაქვს რესურსი და სერიელები შემოვიყვანოთ თო კაცო ვინდა თქვა აზორ თოთაძე მაგი არ დადო მაგრამ ხო აბა მე არც მეცნიერების წინა მე ვამბობ შეგიძლია განიხილო არა ერთი წამით მორთი წამით მე გისვამთ კითხვას ბატონო ლევან მე გისვამთ კითხვას თქვენ როგორ ფიქრობთ რომ ესე იგი ჩვენ არ შეგვიძლია საქართველოს იმის რესურსი არ გააჩნია რომ აი ეს ადამიანები რომლებიც წასული არიან უცხოეთ პატრიარქი სული მას იძახის დაბრუნდით და ჩვენ არა გვაქვს იმის რესურსი რომ ჯავახეთი ავითვისოთ ქართველების ხარჯზე აი მაგას გისვამთ კი არა გვაქვს იმის მე ესე იგი შევეცადე ნიკოლოს თქვენს გადაცემაში განმეხილა ყველა დასაშული ვარიანტი ხო და არა კითხვა თავარ კითხვას გისვამთ კაცო ვითით და არ მაძლევთ საშუალებას როგორ არ გაძლევთ ეხლა ვერ გავიგე ეხლა ჩვენ თუ აქ ისტორიის გაკვეთილებს წავიკითხავთ რომ მაგალითად სიტყვაზე ყივჩაღებს რა როლი ქონდა საჭირო აბა რას კითხულობთ ეხლა არა ეხლა თავის სპეციფიკავს გადაცემასაც და ლექციასაც ეხლა მე 5 საათს ვერ დაუთმობ მე აქ არის ცოტა ისეთი უნდა გადაცემა იმისი არის რომ მოკლედ უნდა გზელი სიტყვა მოკლედ ითქვისო ნათქვამი მე გეკითხებით თავარ კითხვას მე თავიდან რითიც დავიწყე ანუ ის რაც ვერსიები გვაქვს ვერც ფერეიდნებით ვერც ლაზებით ჩვენ ვერ შევცვლით იქ და ჰერელებით ვერ შევცვლით იქ ქართველებით უნდა რომლებიც არიან წასულები მით შევცვლოთ და კითხვას გითხოვთ ბატონო მე თავიდანვე მაშინაც თქვი და ეხლაც ვიმეორებ რომ დავიწყე გადაცემა ჩვენ შეგვწევს უნარი რომ ქართველებით ჩავასახლოთ იქ ჩავახეთში მეთქი ამას ვიძახი და თქვენ მიგაჩნიათ რომ არა გვაქვს ჩვენ გარე რესურსი რომ ანუ თქვენ ამბობთ რომ არ წამოვლენ ის ქართველები და არ დასახდებიან იქ ჯავახეთში ანუ მე რასაც ვამბობ კიდევ ერთხელ გავავსებდი და კიდე მინდა ვთქვა ესე იგი რაც შეეხება ყველა ვარიანტებს ჩვენ ჩამოვყევით მოწონებაზე ბოლო ვარიანტზე გისვამთ იმათ თავი დავანებოთ ის გავიარეთ არ არის მე მომწონს თუ არ მომწონს ის ვარიანტები განვიხილეთ ბატონო ლევან ის ვარიანტები განვიხილეთ ჩვენ ყველა ვარიანტი ეხა ბოლო ვარიანტზე გეკითხებით კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ჩვენ იმით არ უნდა ვიხემძღვანელოთ სურვილებით ჩვენ უნდა დავწონოთ რა რესურსები არსებობს ხო და გეუნებით ბოლო რესურსზე გეკითხებით რა თქმა უნდა მათქმებინეთ რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანა არის ქართული ეთნიკური რესურსი გამოვძებნოთ და ამ ურთულეს საკითხებში გამოვიყენოთ. როცა ყველა განვიხილეთ, ბრუნდებით ახლა მთავარ საკითხზე, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ. ესე იგი, თუ კი ავიღებთ ახლა აი ყველა დაწონილ ვარიანტებს, რეალური რასაც შეიძლება ჩვენ მივხედოთ, ეს არის უმთავრესი თემა მიგრანტები, ნაწილობრივ შეიძლება ფერეიდ ძალიან მცირე. გავანებოთ ამ ფერეიდებს ბატონო ლევან რამდენჯერ ვილაპარაკოთ ხო თქვით ესე თემები გავიარეთ რა გავანებოთ მოდი მიგრანტებზე ვილაპარაკოთ რაც შეეხება როგორ უნდა გაკეთდეს რაშია სტრატეგია ხო ჩვენ არ გვაქვს არანაირი პროგრამა არც სახელმწიფოს არც ინიციატივა ზოგ ქვეყანაში სხვათა შორის ბიზნესმენები გამოდიან ფონდებს ქმნიან რაღაც აი პატრიოტულად განწყობილი ესეთი თემაც არ არის ჩვენთან გამწუხაროდ ესე იგი ჯერ ერთი უჭირდება სერიოზული კონცეფციის შემუშავება ანალიზი იმისა რაც ჩვენ ვისაუბრეთ არც ერთ გადაცემაში ეს საუბარი არ ყოფილა მე პროვოცირება გავუკეთე ამ თემას პროვოცირება სწორედ სერიით გავუკეთე რომ ამაზე გვემჯელა ეხლა უყურეთ რა მომენტია ჩვენ მიგრანტები არ ვიცით ზუსტად
რამდენი მიგრანტია ჯერ უნდა ჩამოვაყალიბოთ პროგრამა სადაც გავწერთ ის ვინც წავა ჯავახეთის სასაზღვრო რეგიონი დაცარიელებული სომხებიც აღარ დარჩნენ იქ დღეს წასული სომხები ყიდიან სახლებს ჩვენ რამე კი არ გვინდა უნდა ვიყიდოთ ეს სახლები უნდა ვიყიდოთ მიდამოები ვინმეს განდევნის და დაჩაგვრის ფონზე კი არ უნდა გავაკეთოთ უნდა დავიწყოთ იმის შეძენა პარალელურად უნდა დავიწყოთ წინადადებების შეთავაზება ვინ არის მსურველი ვინც იქ წავა ვაძლევთ ნაკით სახლს ვაძლევთ საშუალებას რომ ის წესრიგში მოიყვანოს ქმნით ინფრასტრუქტურა ორი მიმართულებით კომუნალური ინფრასტრუქტურა რომ გიცხოვრებოდეს წყალი კონდეს საშუალება კონდეს დენი კონდეს გაზი თუ რაც არის ხო ეს უნდა შეუმა მისაწვდომი გზები სერიოზული მიდგომა ჭირდება სოციალური ინფრასტრუქტურა სკოლა ბაღი შესაბამისი მიმოსვლის საშუალებები გამიგეთ რომ ჩავა ადამიანი რაღაცა მართლა ბოდიში და ჯუნგლებში კი არ უნდა იგრძნოს თავი უნდა იყოს ისეთ ადგილას რომ ის დაეთქომებოდეს და იქ იმათ დავამაგრებთ სოფლის აღორძინების ცალკე პროგრამა ამ რეგიონებში სადაც მიწის დამუშავების ხელშეწყობა იქნება შავი მიწებია სულ იქ წარმოიდგინეთ დღეს როცა ჩვენ ეხლა მეუბნებოდენ 15%-ით მარცვლეული კულტურებით ვიკმაყოფილებთ მარტო თავს ამ ხელა შავ მიწა სახნავი სათევსი ტერიტორიები მარტო საძოვრებად გამოიყენება მაგაში ვინ არის მთელი ეს რეგიონი ძირითადად საძოვრებად გამოიყენება და ვინ აძოვებს იქ იცით მიდიან იმიდან კახეთიდან და ქვემო ქართლიდან ხალხი მიდის ცხვრები იქ აკავთ აძოვებენ და იქ კიდე 1-2 კაცი ამ საძოვრებში ფულს აკეთებდნენ გააკეთონ ეს მაგრამ უკვე ჩვენ გადავიყვანოთ ისეთი პროგრამა შექმნათ რომ სახნავ სათესად ვაქციოთ ანუ შემოსავლის წყაროთ ვაქციოთ როცა ამ ხელა დაფინანსებებს სახელმწიფო გამოყოფს დაანერგემომავალი აწარმოებმომავალი ეს მიუაბათ უნდა ამ თემას ახლა მომისმინეთ რატო ვიძახი კაცი რომელიც საზღვარგარეთ იყო და ვერააწყო სიტუაცია თბილისში ვერ ბრუნდება ქალაქში ვერ ბრუნდება არის ეს რაღაცა რაოდენობა რომელიც უნდა გამოკვეთოთ რომელიც შეიძლება იქ წავიდეს და ეს არის დროულად გადასაწყვეტი იმას ისიც აღარ გვეყოლება მე ეს არის მთავარი თემა სოფლის აღორძინებისა და მათი დავიწყოთ ეხლა ფონდის შექმნა აი ვინ გამოვიდა ერთი აი ბოდიში და ერთმანეთი კამათში იყო გადასული ყველა და ლაპარაკობთ რაზე ჩართავ ტელევიზორს ესე იგი მიტინგზე ვინ რა თქვა პასუხი გაცემა თანამდებობების ვინ დაიკავებს და ხელისუფლებას ხელში ვინ ჩაიგდებს ქვეყანა გვეცლება ხელს ვინმე წვინი გაუნძრევია მე მადლობა ვინდა გითხრა თქვენ რომ აი კი შეიძლება რაღაცები სპეციალურად მოუყვებოდი ამას რომ გაანალიზონ ყველა ადამიანმა და რაღაც პასუხი მიიღოს ყველაფერზე რა თქმა უნდა ჩვენი ეთნიკური ჯგუფის ქართული ფუძის ქართული გენის გამოყენებით უნდა შევძლოთ დაცარიელებული დაცლილი ტერიტორიების ათვისება ხალხის იქ ჩასახლება და იმ პირობების შექმნა რომ ისინი იქ დამაგრდნენ ყველაფერი უნდა მიუცეთ მათ იმიტომ რომ დაგვეკარგება არ არსებობს სარიელი ვაკუუმს ყოველთვის ვიღაცა ითვისებს ვაკუუმში შედის გაზი ჰაერი ხომ ესია ასევე დაცარიელებულ ტერიტორიებში 100 მილიონიანი ქვეყნები შევლენ აბა რას იზამ მიტოვებულ ეკლესიას მობს კი არ ვაპირებთ რამე სტრატეგია უნდა გქონდეს ზოგი იძახის აზერბაიჯანი არ მოგწონს თურქეთი იმა თავიანთი გეგმა ჩვენ რა გეგმა გვაქვს ამაზეა ლაპარაკი ნიკოლოზ და ამიტომ ბატონო ლევან მოდი ერთ რამეზე შევთავაზ ბატონო ლევან ზოგიერთი პატრიოტი რო გამოდის და აი ბოდიში და ენის იმით და რაღაც სისულელების ლაპარაკით თავს იწყნარებს წავიდეს ის კაცი და შეუქმნა პირობები და იცხოვროს მე ერთ რამეს გეტყვით აი ნათქვამია მიტოვებულ ეკლესიას ეშმაკები დაეპატრონენო ისია ჩვენი საქმე ჩვენ რო დავტოვეთ რაღაც ტერიტორიები მე ის გახდა არა ქართული მოდით ეხა ესე გავაკეთოთ ეხა იმ საკმაოდ გადავწვდით უკვე ჩვენ დროს ეს ისეთი თემა არის აი ეს ერთ გადაცემაში ვერ ჩაეტევა ჩვენ გავხსენით ამაზე დისკუსია ეხლა ეს გადაცემა იმისთვის არის რომ ამ პრობლემატურ საკითხებზე ვიმჯობ ერთი რამე იცოდეთ ეხლა ამ თემაზე ჩვენც ადრე გვილაპარაკია ეხლა თქვენ არ იფიქროთ რომ ეს დემოგრაფიაზე უბრალოდ თქვენ სხვა კუთხით დააყენეთ საკითხი ეს აი სიმწავე ეს იყო რომ სირიელებზე რომ გააკეთეთ აქცენტი ჩვენ სულ მთელი გადაცემები მაგაზე მაქვს საუბარი რომ დემოგრაფია გვაქვს პრობლემები და გენდერული საბჭოები კი არ უნდა იყოს საკრებულოებში ქალთა რაღაც სისულელები რო გააკეთა დემოგრაფიული
საბჭოები უნდა იყოს შექმნილი. მე გეთანხმებით რომ ამ კუთხით არის გამოსასწორებელი, უყურთ ქართველების ხარჯზე. ერთი მინდა ნიკოლოზ დავამატო დომინანტი ქვეყანაში უნდა იყოს ქართველი. დომინანტი უნდა იყოს ყველა რეგიონში, სადაც არ რომელი რეგიონიც არ უნდა იყოს საქართველოსი, ყველგან უნდა იყოს დომინანტი ქართველი. მე ამ პოზიციის მომხრე ვარ და ამიტომ რა ვიცი ხა გინა ფაშისტად შემრაცხონ და გინა იმა ჰომოფობად შემრაცხონ. მე ეს აზრი მაქვს. დიახ, გისმენთ. არა, ყურეთ, მე და ერთი რამ დავამატო, აი თქვენ სწორედ ბრძანებთ, დომინანტი ქართველი უნდა იყოს, ეს რამე ვიღაცის ხარჯზე კი არ უნდა იყოს. ჩვენ რა თქმა უნდა, მეც არ ვლაპარაკობ. სტატისტიკას მინდა მივაქციო ყურადღება, მოსახლეობა შემცირებულია, ეხლა წერენ რომ 3.700.000 ვართ, რაც მე ვთქვათ იგივე იმ გამოკითხვისა და იმის აღწერის საფუძველზე რაც ჩატარდა, ნაკლებად გონია რომ რეალური იყოს, უფრო მცირეა, თუ და უფრო მძიმე მდგომარეობაა რეალობა, რაც რომ გადავხედოთ სოფლებში რა ხდება და ერთი რამ უნდა ვთქვათ, დღეს თუ შევხედავთ რაც ჩვენ გვაქვს ერთი კარგი სტატისტიკური მონაცემია, დღეს მიახლოებით ქართული მოსახლეობა არის 84%, ადრე 70 იყო საბჭოთა პერიოდში. კარგით. იმიტომ კი არა, უყურეთ, მოსახლეობა კი არ გაიზარდა. მოსახლეობა ყველგან შემცირდა და სადაც ცხოვრობდნენ სხვა ეთნიკური ჯგუფები, ჩვენი მოქალაქეები, ისინი მეტნი წავიდნენ. იმიტომა დასარიელებული წარმოიდგინეთ. ბატონო ლევან, მოდი ესე შევთა. ამას უნდა შევხედოთ ჩვენ ერთ-ერთ შემდგომ გადაცემაში გავაგზავნოთ დემოგრაფიული სიტუაცია, რაც თქვენ ბრძანეთ. ეს უნდა იყოს სტრატეგია, ვიღაცის ხარჯზე კი არა. ჩვენი გეგმა გვაქვს სახელმწიფოს გაძლიერებისა და ამაზე უნდა ვიზროთ და ერთი გამოვრჩა კიდევ აი ამ რაც გამოვრჩა შემდეგ გადაცემაში დემოგრაფიული პროგრამისა ბოდიშვილი ეს უნდა იყოს შობადობის ხელშეწყობის კიდე ცალკე პროგრამა. მითეული ადამიანი, ვისაც ბავშვი გაუჩნდება, სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს. მეორე ბავშვზე, მესამეზე, აი რაც საპატრიარქომ უნიკალური რამ გააკეთა საფრთხე დავიტოვოთ რაღაცა. გასაგებია. ეხლა ყველაფერს ვერ ვიტყვით, მოდით გავაგრძელოთ აი ეს თემები. თქვენ ეხლა გინდათ რომ ერთ გადაცემაში ამოვწუროთ, ვერ ამოვწუროთ. მე არ წარმომიწევია გარეჯის თემა, სხვა თემა იყო და ამაზე ვისაუბრეთ. არა, ნუ თქვენ ახლა შეეხეთ იმ თემას, იქ რო არ შემხვებოდი, არ შეიძლება. მოდით ამ თემაზე გავაგრძელოთ დისკუსია, იმიტომ რომ ჩვენ კიდე სტუმარი გვყავს სტუდიაში და დაგვეჭაგრა. ბატონ ნიკოლოზ, მადლობა მინდა გითხრა და ბოლოს ვიტყვი ამ ფრაზით დავამთავრებ. არაფერი არ ღირს, არც თანამდებობა, არც ბიზნესი, არც მილიონები, არც არაფერი ქონება თუ ქვეყანა ხელიდან გამოგვეცადა. ეს უნდა გახსოვდეს. კი ბატონო, გეთანხმებით და შემდგომში კიდე ამ თემაზე ჩვენ რაც ეხა დავიწყეთ, ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი უკვე შემდგომ გადაცემაში, იმიტომ რომ ერთ გადაცემაში ამ თემაზე ჩვენ ამ საკითხს ერთ გადაცემაში ვერ ამოვწურავთ. და მერე გავაგრძელოთ უკვე კიდე ის რაც არის შობადობა, ის რაც არის რომ მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება და აი ამ თემებზეც უკვე ამაზეც ვილაპარაკოთ. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა ამ საკითხის სამუძევლად. გაიხარეთ. 15 მარტს რუსთავის სპორტის სასახლეში თანამედროვე ქართული კრივის სახე ლაშა გურულის სადებიუტო ბრძოლა პროფესიონალურ რინგზე და მსოფლიოსარეიტინგო ბრძოლებში მსოფლიო ქამრის მომავალი პრეტენდენტი ირაკლი მელიქიშვილი, გიორგი ჭიღლაძე და ლაშა კერესელიძე უცხოელ მეტოქეთა პირისპირ თქვენთვის დაუვიწყარ ბრძოლებს გამართავენ. ქართული კრივის საუკეთესო მებრძოლების დაუნდობელი ჯახი ნინა რევია, ნინო ჯანელიძე, ედგარ სარქისიანი, ბაჩო ჯინჯარაძე, ირაკლი ალანიძე, მიხეილ ხუციშვილი, უხუტი დატიშვილი, დავით შერვაშიძე, გივით ოდუა, ხვიჩა ფუტკარაძე, გიორგი კაპანაძე, ლუკა აკოფიანი, ვალერი გოჯიაშვილი, მაცი ფარჯოლიანი, ზურაბ ნიგურიანი, ჯონი ნემსაძე, ოთარ გოგობერიშვილი, იაგო კიზირია, გიორგი მჭედლიშვილი, თორნიკე ციკლაური, ჯანო ფარცვანია, გიორგი ხოჯელანი, ავთანდილ მდინარიძე, დამაზ იზორია. არ გამოტოვო დაუნდობელი ორთაბრძოლების ისტორიული შოუ უკომაგე ქართულ კრივს.
ბატონი ლევან მამალაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და რა ვიცი ხა ჩვენ დაგვეჩაგრა სტუდიაში სტუმარი ბატონი დავით ზირაკიშვილი გვისმენდა და მინდა რომ ბატონ დავითანაც ჩვენ ვილაპარაკოთ ბატონო დავით აი ნუ პირველ რიგში მე მაინც მიმაჩნია რომ ბატონ ლევანთანაც საუბრობდი რომ ჩვენ ყველგან სადაც არ უნდა იყოს ეს ჯავახეთი იქნება ქვემო ქართლი იქნება რა ვიცი მე ყველა რეგიონი გურია იქნება აჭარა იქნება ყველგან უნდა ჩვენ დემოგრაფიული მდგომარეობა გამოვასწოროთ ქართველების ხარჯზე ეს არის 100% კომუნისტურ ეპოქაში სადაც ინტერნაციონალი იყო ვასილ მჟავანაძე რო ფიქრობდა იმას რომ ქართველები უნდა იყვნენ უმრავლესობა სადაც არ უნდა იყოს ჩვენ რა ღმერთი გაგვიწყრა ვერ გავიგე რა რატო უნდა ვფიქრობდეთ სხვანაირად მე არ მინდა საქართველო ეგეთი სადაც ქართველები უმცირესობაში ვიქნებით ეხლა ვასილ მჟავანაძეს რო ვახსენებთ მაშინ იყო კომუნისტური პარტია დიახ მაშინ ვიყავით საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და მაშინ ქართველი ერთის ინტერესები ყველგან იყო დაცული. ეხლა ვართ ევროკავშირის გზაზე შემდგარი ქვეყანა. სინგაპურიზაციას რო დაასახელა სააკაშვილმა, მე საქართველოს სინგაპურიზაცია უნდა მოვახდინო. აი ეს არის სინგაპურიზაციის შედეგი. აი ეს არის ევროკავშირის შედეგი. ესე იგი ცალმხრივი ვალდებულებებს გვაკისრებენ ჩვენ. ეს ეთნიკური შემწყნარებლობა ის და აბორიგენი ერის, ქართველი ერის ინტერესები არსად არ არის დაცული, კაცო. ყველა ესე იგი საკითხი წყდება ქართველი ერის ინტერესების ხარჯზე, სხვა ერების სასარგებლოდ. რაც სააკაშვილის რეჟიმა და რაც ევროკავშირის გზაზე შემდგარმა ხელისუფლებამ მოგვიტანა ჩვენა, ეს არის ქართველი ერის გენოციდი. გენოციდის ერთ-ერთი შემადგენლობა არის საარსებო გარემოს გაუარესება ისეთი საარსებო გარემოს შექმნა, სადაც შობადობა კლებულობს და სიკვდილიანობა მატულობს. აი ეს დისპოზიციის შემადგენლობა 407 მუხლის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის დასჯადი მუხლის სახეზე გვაქვს. ეს მოიტანა ევროკავშირის გზაზე სიარულმა, იქითკენ სიარულმა და რა თქმა უნდა სააკაშვილის კრიმინალურმა ხელისუფლებამ. რომლებიც ესე იგი კაცი გეუბნება რომ მე ამ ტერიტორიას ვაძლევ სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს მისთვის სტრატეგიული სიმაღლეა. ვისთვის არის სტრატეგიული სიმაღლე? ესე იგი დავით გარეჯი აძლევს სტრატეგიულ სიმაღლეს, რომ იქიდან კარგად დაარტყას საგარეჯოს. ხო, საგარეჯოს მიმდებარე ტერიტორიებს. და იქიდან ესე იგი უფრო ახლო კონტაქტი დაამყაროს აზერბაიჯანები დასახლებულ იორმუხალოს და ლამბალოს და იმ სხვადასხვა სოფლების მიმართ. ეს მისცა სააკაშვილმა. და ეს არის სტრატეგიული სიმაღლე. ამ დროებით კი საგამოძიებო კომისიას მოუწოდებ, რომ ასევე განიხილოს გენოციდის საკითხი, რაც სააკაშვილის ხელისუფლებამ მოუტანა ქართველ ერს. თუნდაც 320,000 პრომოციონერი გენოფონდი, რომელიც მან ციხეში გამოატარა. გენოციდია, წეღანაც და ვამბობდა ვიმეორებ, რომ საქართველო 2 მილიონი დაკარგა. კიდევ ვიმეორებ, აზერბაიჯანი 1989 წლის არჩევნების, საკავშირო არჩევნების აღწერის მიხედვით იყო 5.200.000. დღეს აზერბაიჯანი არის 12 მილიონი. 12 მილიონი. საქართველო ვიყავით 5.800.000, დღეთვე 3.700.000. ეს არის ოფიციალური. ქართველი ერის გენოციდია, 2 მილიონით გაწყდა ქართველი ერი. მე მოუწოდებ დღევანდელ ხელისუფლებას. ეხლა ჩვენ საუბრობთ აქ მიგრანტების ხარჯზე ჯავახეთის პრობლემის გადაწყვეტას. დიახ, ბატონო დავით. აი ეხლა
ჩამოვიყვანეთ მიგრანტები და დავახვედრეთ ისევის პირობები, რა პირობებიც არა, ისევე პირობები არ უნდა იყოს. ერთი წუთი. ის პირობები, რაც გვაქვს ჩვენ კახეთში, სამეგრელოში, გურიაში, რაჭაში ის გაგიჩერდება, კაი, ჩამოვიდა, გაჩერდა 1-5 დღე და წავა გაიქცევა. ეხლა ფერეიდნებზე იყო საუბარი უბრალოდ მე. არ ვინა ფერეიდნ. არ გავაგზელებ კომუნისტებმა სადეს ჩამოასახლეს რამოდენიმე. შავანაძის დროს ჩამოასახლეს. ნაწილი დარჩა, ნაწილი. ამიტომ ქვეყანაში უნდა აღდგეს ის ეკონომიკური მდგომარეობა, რომ სულ ყველა იყოს დასაქმებული. კიდევ ამბობ, კაცო, 5000 ლარი ჯარიმა, კაი, ერთხელ გადაიხადა ჯარიმა. უწესებთ კაცო, ხო? 500 ლარი რაღაც დაარღვია საგზაო მოძრაობის წესები. ის იმ 500 ლარს რო იხდის, ის უკვე სახში ვეღარ მიაქვს, ის შვილს ვეღარ უქმნის იმ პირობებს. რომ იმ შვილმა ცოლი მოიყვანოს, გამრავლდოს ბავშვი, ეს არ არის ეს ჯარიმები, ბიუჯეტის შევსება არ არის ხალხო ჯარიმებით, ეს არის დესპოტის შემადგენელი ნაწილი. ესე იგი, სამართლის არ ქონა, მორალურ-ზნეობრივი სტანდარტების არ ქონა და ეს არის კიდევ მკაცრი ფისკალური პოლიტიკა. ერთ რამეს ამიტომ ბატონო ნიკოლოზ დავთავრებ, ამიტომ სახელმწიფო უნდა აიღოს ხელში, რომ ყველგან დანაბარი პირობები შეექმნას ქართველ ერს, ქართველ გლეხს, ქართველ მუშას, ქართველ ინტელიგენტს, რომ მან შეძლოს გამრავლება. ეს ჯავახეთის პრობლემა კი არა, მთელი საქართველოს პრობლემაა. რატო გაიქცა ეს მიგრანტი, თუნდაც კახეთიდან, თუნდაც ქვემო ქართლიდან, თუ შუა ქართლიდან, რატო გაიქცა? იმიტომ რომ ადგილი არ აქვს. თუნდაც ის ეს ვოლტისა და იმის სერვისების ისინი შრომითი კანონმდებლობა არ არის. ასე თქვა დაზღვეული უცხოური შემოდინებებისგან მიიღეთ კანონი დაუწესეთ აქცესები, კაცო. აი ეს არის. ბატონო დავით, აქ რა არის უყურეთ ერთ ყველგან უყურეთ ეს საქართველოში ქართველის გარდა ყველა გზნობს თავს ბედნიერად. ყველაზე დაჩაგრული დღეს საქართველოში ქართველია და რატო? იმ აზერბაიჯანულ ეთნოს სოკარი ეხმარება. იმ თურქს, თურქული ბანკები ეხმარება. იმ იმას კიდე სხვა უცხოტომეს საქართველოში ქართველებს არავინ არ ეხმარება. აი ეს ნაძირალა ხაზარაძე და ეს ბანკები პროცენტებში, 100%-ებში შეიძლება რამე ეხა მე მაგალითად ჩემი სოფელი არის გურიაში. ეხა მე დიდი გურიაში მაგალითად და გინა სხვაგანაც მე გავაკეთებდი ფერმერულ მეურნეობას, ძალიან მიყვარს მიწა, საქონელი და აი მე მაგალითად უფრო სოფელში უფრო მიყვარს ვიდრე ქალაქი. გავაკეთებდი ამას რომ იყოს დაბალი პროცენტი. ეხლა იქ ჩვენთან მაგალითად ჭანიეთი არის სოფელი და იქ იყო ჩაის პლანტაციები. იმ ჩაის პლანტაციებში გლეხი მაშვებოდა კრებდა ჩაის და მე უკვე პრივატიზირება რომ მოხდა, ხო, აიღეს ეს მიწები. მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთეს, იმიტომ რომ ისეთი მაღალი პროცენტია ვერ გააკეთებთ ვერაფერს, ჩვენ ვერ აწარმოებთ, ვერც საყოლს იყოლიებთ, ვერაფერს ვერ გააკეთებთ. და რო იყოს დაბალი პროცენტი, უკვე ყველას ეკნებოდა ფერმერული მეურნეობა. ადგა იქა არველაძე ღმერთმა გაუმარჯოს, ეხლა კერმოუპარიათ. ადგნენ შეიზყიდეს მიწები, მოცვი დარგეს და იმის მაგივრად რომ იქ სოფელს ეხეირა და სოფლის მოსახლეობა ყოფილიყო გამდიდრებული, ერთმა კაცმა აითვისა მთელი სოფლის ისა მიწები, გესმით თქვენ? მე ის უფრო გამიხარდებოდა სოფლის მოსახლეობას 2-3 ჰექტარი რო ქონოდა თითეულს და მთელი სოფელი ყოფილიყო იქ, ვიდრე ერთმა კაცმა რომ მთელი ეს მიწები აიღო. სათემო მიწები გაყიდეს უცხოელებზე. კი ბატონო, გასაგებია. ხო და საქონელს ვერ ხო და ვიტყვი ახლა, ხო და ბიჭო, არც ერთ ქვეყანაში არ აშენებულა არც ბიზნესი, არც სოფლის მეურნეობა თუ კი ბიზნესის ხელშეწყობა არ ყოფილიყო საბანკო პროცენტები. თუ საბანკო პროცენტი ყველგან სესხით კეთდება, აბა ვის აქვს იმდენი ფული რომ საქართველოს სოფლიოშიც გინდა ყოველ რამე გააკეთოს. ყველგან სოფლიოში კეთდება სესხებით ყველაფერი. და დღეს სესხი თუ გამოიტანე დაღუპული ხარ უკვე. დაქცეული ხარ დაღუპული. ესენი არიან კაცი ჭამიები, ესენი არიან ქართველი ხალხის მტრები ეს ბანკები. ხო და ამიტომ ჩვენ თუ გვინდა ქართველი კაცი გავახაროთ, უნდა იყოს ისეთი დაბალი
დაბალი პროცენტი რომ კაცმა იქ რაღაცა გააკეთოს. მიგრანტები კი არა, ვინც არის ისინიც გარბიან აქა. როდესაც იქნება დაბალ პროცენტში, სულ არ არის საჭირო მე თუ მკითხავ იგივე უცხოეთიდან ქართველების ჩამოყვანა. ბევრი ადგება, წავა და დათესავს კარტოფილს, მოიყვანს ყველაფერს, ხო, აქაური შიდა რესურსიც კი ეყოფა. შვილებს იყოლიებენ ხო, შიდა იმა, ბევრი წავიდოდა ჯავახეთში, ისეთი ნაყოფი არის, ყველაზე კარგი მიწა იქ არის, კარტოფილს დათესავდა, მეცხოველეობა ექნებოდა და რა ვიცი მე, ყველაფერი ექნებოდა, ხო? ოღონდ ყოფილიყო დაბალი სესხი. ამიტომ ხელისუფლებამ პირველ რიგში უნდა დაბალი საპროცენტო განაკვეთი დააწესოს. თურქეთში იმიტომ განვითარდა ბიზნესი და სოფლის მეურნეობა დაბალი პროცენტია, ესე არ არის, კაცო? ალენ დალესის დოქტრინის მიხედვით საქართველოში 600,000 კაცზე მეტი არ არის საჭირო ტურისტული და გასართობი ბიზნესის წარსამართავად. ეხლა ჩვენ რო გურია რო ახსენეთ, აი ეხლა გურიაში კომუნისტების დროს ტყემალი იყო, ის ტყემალი არ კარგებოდა, ისე არყებოდა და არყრიდა. ამას გლეხები აბარებდნენ, გადამამუშავებდნენ საწარმოებაში და იქნებოდა პროდუქცია და იყიდებოდა რუსეთში. ეხლა კარტოფილი რო აწარმოო ჯავახეთში სიტყვაზე, ხო? იმას იქვე უნდა აუშენო პატარა ქარხანა, სადაც მოხდება ამ კარტოფილის გადამუშავება, გამოვა ჩიპსები 1000 პროდუქცია გამოდის. არ არის. ეხლა მით უმეტეს უკვე რუსეთმა დაიწყო აქედან კარტოფილის გატანა. ერთადერთი საშუალება რაც არის ისევ ხელისუფლებას დროზე დაიწყეთ ურთიერთობის დალაგება რუსეთთან, რომ შემოვიდეს რუსული კომპანიები, რომელიც შემოიტანს ამ გადამამუშავებელ საწარმოებს, თვითონ მიიღებენ, თვითონ გადამამუშავებენ, თვითონ გაიტანენ, რომ გამრავდეთ, ესე არ გამოვა. ხელოვნურად აქედან ამოიღებ, იქ ჩაერთავ, იქიდან წამოიღებ, აქ ჩაერთავ, არაფერი არ გამოვა. ჩამოიყვანა ესპანეთიდან, საბერძნეთიდან ხალხი, რა უნდა მისცე? თუ იმან მოიყვანა პროდუქცია ესპანეთში ხარ წაიღებს. ხოლმე გადაამუშავოს, ხოლმე ჩაბაროს, იმაყო თახა უნდა იყოს. სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შეიცვალოს დემოგრაფიის მიმართ. უნდა შეწყდეს სააკაშვილის მიერ დაწყებული ქართველი ერის გენოციდი. ეს ერთადერთი საკითხი გადაწყდება მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან ურთიერთობით, სხვა მეტი გამოსავალი არ არსებობს. გაიგეთ ხალხო. გეთახმებით და ძალიან გაგვიზრდა დღევანდელი გადაცემა, გადავაცილეთ და პირველ რიგში კიდე ერთხელ ვიმეორებ. გეთახმებით რუსულ-ქართული ურთიერთობის გარეშე მე მაგალითად გურიაში გური არის ჩემი სიცოცხლე და ფესვები იქიდან არის დედმამა გურიდან ყავს სუფთა მინდა წყლით გურული ვარ რასაც ქვია და ძალიან კარგად ვიცი და გული შემტკივა იქაურობაზე და აი ცრემლად ვიღურები ხოლმე რო ჩავდივარ გაჭირვებულ გურულებს რო ხედავ იმიტომ რომ მე ვიცი როგორი იყო წელში გამართული სოფელი მარტო გურიაში კი არა კაცო კაცი მუშაობდა კოლმეურნეობაშიც იქიდან ფული ჰქონდა ცალკე ციტრუსი ერთი ციტრუსის მოსავალით ერთ 200-ს იყიდიდი კაცი ერთ 200-ს ააშენებდი 200 არის სახლი რომელიც გიდგას გურიაში ხო და წარმოგიდგენიათ ხალხო რა როგორ ხდებოდა ეს ხდებოდა იმიტომ რომ რუსეთში მიქონდა ეს ციტრუსი კაცო ჩაი მიქონდა ციტრუსი მიქონდა ერთი მახსოვს ესე ყველაფერი კარგი მოდიოდა და ერთი უვარგისი იყო ფრანგულას ეძახდებს ხალხს უვარგისი საშინელი რატომ მოყავდათ არ ვიცი ვიღაცებს ხო იმასაც ყიბარებდნენ იმაში საკონსერვოები იყო და მე მიდიოდა აღარ საკონსერვოები აღარ ეხლაც მახსოვს აი ბებია ჩემი მუშაობდა ჩაის ფაბრიკაში ეხლაც მახსოვს ის სურნელი ჩაის ინდური და ქართული ჯაი შეჯვარებული იყო და ესეთი არომატული ჩაი არ ვიცი და ესე იგი მე ლაპარაკობდნენ ესო ჩაი იმიტომ შემოიტანესო საქართველოშიო რომ ქართველი ქალიო და ქართველი კაცი დაგლახავებული იყოსო ქართველი ქალიო ესე მოკუნცხულიო რომ ჩაის კრებსო დააგლახავა რუსეთმაო ქართველი ქალიო ხო და ესე იგი ეხლა ქართველი ქალი ჩაიში იყო და ეხლა ქართველი ქალი ბორდელში გაუშვა დამპალმა დასავლეთმა რომელი ჯობდა თქვენ ნაძირლებო თქვენა ყველას ქონა დოვლათი ერთი მოსავლით იმას მანქანას იყიდიდი ერთი მოსავლით იმას იყიდიდი და ამიტომ ჩვენ რუს ყველაფერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი ლაპარაკობდა ჩვენ გახსოვთ გიორგაძე რო იყო წყალზე რო ლაპარაკობდა წყალი გადაგვარჩესო წყდარ წყალზე მე მაშინ ვიყავი ამ შეხვედრებზე და ბატონმა ბიძინამ დაუსვა კიო კარგიაო გეთახმები ეს წყდარი წყლები არისო მიწაში ყველაფერიო მაგრამ გასაღების ბაზარი სად არის აბა სად გავიტანოთ აიო საფრანგეთში ესპანეთში ბიჭო იმან უთხრა საფრანგეთი და ესპანეთი თვითონ თავის წყალს იმაშვება არ შეგიშვებენ თავარი ბაზარი არის ბაზარი ეხა ბელორუსის საწარმოები და ფაბრიკები ხვალვე დაიხურება რუსეთმა რო ბაზარი გადაუკეტოს საბჭოთა კავშირის 95%-ით მარაგდებოდა ციტრუსებით და ჩაი 98 აი ჩვენ
რატო ამოჭრეს ჩაი ბაზარი აღარ იყო რა თქმა უნდა და სპეციალურად შემოიყვანა დასავლეთმა შემოიყვანა ეს მარტინ ბაუერი შევიდა ჩაის ფაბრიკებში დააქციეს გაანადგურეს აი ეს ყველაფერი გადაჯაჭვულია დემოგრაფიასთან და ამიტომ მე პირადად ეხა დაბალ პროცენტში რო იყოს სესხი შეიძლება საერთოდ დავტოვო ქალაქი და წავიდე და ფერმერული მეურნეობა გავაკეთო ისე მიყვარს ეს მიწა ისე მიყვარს აი ეს სოფლის ცხოვრება და რო არ ვიცი და ყველა ესე იქნებოდა ეხა რო ვიძახდი და აი ისე მშვენი იყოს დაბალი პროცენტი და ჯავახეთში რიგები დადგება რიგები მაგრამ დღეს ვერ წავა კაცი მე მაგალითად ჩემ ჭანიეთში მირჩევნია ჩემ გურულებს ქონოდა იქ მიწები ვიდრე ვიღაცას ერთს აიღო და მთელი მონოპოლია ქონოდა იმ მიწებისა ეს საკითხებიც გადაიხედება არ არის პრობლემა ხო არა იმიტომ რომ იმ გაჭირვებული გლეხის რო უჭირდა და თვითონ რო ვერ იყიდა ერთმა იმას დადგა და ერთი ოჯახი მე მირჩევნია ერთი ოჯახი რომელიც მილიონერია იმას მირჩევნია რომ მთელი სოფელი იყოს დასაქმებული და იმათ ქონდეთ შემოსავალი მოკლედ გავიგზავნა ძალიან ბატონო დავით ეს თემა ერთ სიტყვით კი ბატონო არა თქვი კოლმეურნეობები იყო შექმნილი კერძო მიწის ნაკვეთებზე კოლმეურნეობები საბჭოთა მეურნეობები არა საბჭოთა მეურნეობები იყო სახელმწიფოს კუთვნილ მიწებზე შექმნილი კოლმეურნეობები იყო შექმნილი კოლმეურნეობის წევრთა მიწის ნაკვეთებზე აი ეს დაიმახსოვრეთ და ვისაც აქვთ ესე უკანონოდ შეძენილი მიწის ნაკვეთები და იქ სათემო მიწის ნაკვეთები გაყიდული საძოვრობად უცხოელებზე ეგ საკითხები გადაიხედება სულ ახალ მომავალში. სხვანაირად სოფელს არის ქვეყნის საწყისი და საფუძველი არის სოფელი. კი ბატონო. სოფელი თუ ძლიერია, ქვეყანა ძლიერია. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონი დავითი იყო ზირაქიშვილი სამართლის ექსპერტი, ადვოკატ ჩვენ კაცი მისტობარი ძალიან გადაგვიჩნდა, ძალიან ისეთი ეთერი ქონდა დღეს ცოტა მწვავე. მე ამით დაგემშვიდობებით, კვირა შევხვდებით ჩვენ საკვირაო ჩვენ გადაცემაში, როგორც კარგად იცით, რუსულ ენაზე მიდის ეს გადაცემა, კვირის ანალიზი, ორშაბათს კი დაგიბრუნდებით დღის შეჯამებით. კარგად იყავით.